აბა დილამშვიდობისა ყველას, საქმიან 14 თებერვალს ვიქოქებით BMG-ის გუნდი თქვენთვის და ვიწყებთ საქმიან დილას. უკვე აკუმულირებული საპენსიო დანაზოგი დეპოზიტზეა განთავსებული. გამოჩნდა ფინანსთა მინისტრი და მანვე დაადასტურა, რომ სპეკულაცია თითქოს დაგროვილი ფული დევს, იკარგება ან ინფლაციას განიცდის. ფინანსთა სამინისტრომ ვალის მართვის სტრატეგია შეიმუშავა, პრემიერ-მინისტრის განცხადებით სტრატეგია ქვეყანას საინვესტიციო რეიტინგის მიღებაში დაეხმარება. სტრატეგიის რა გითხრათ, მაგრამ საინვესტიციო რეიტინგი ნამდვილად გჭირდება. ამასობაში 2019 წელს აზიურ ფაროსანასთან და სოფლის მეურნეობის კულტურების სოკოვან დაავადებებთან ბრძოლის პროგრამა 45 მილიონი ლარით დაფინანსდება. იანვარში კი საქართველოში და საქართველოდან უბრალოდ გაიზარდა ექსპორტი. იმპორტი შემცირდა. საქსტატის ცნობით 2019 წლის იანვარში საქართველოში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვა წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელზე 1,2%-ით მეტია. ეკონომიკის მინისტრი პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე მინისტრის სამინისტროს 2019 წლის სამოქმედო გეგმის შესახებ მოხსენებით წარსდგა. დაგვიანებით დაწყებულ ხდომაზე მინისტრმა ის გეგმა წარადგინა, რომლის შესრულებაზეც პასუხი მისი თქმით 2019 წლის ბოლოს დეპუტატებს შეუძლიათ მოთხოვონ. 1 მარტიდან საქართველო-უკრაინის მოქალაქეებს ორ ქვეყანას შორის მოგზაურობა უკვე ID ბარათების მეშვეობით შეეძლება. პრემიერი დარწმუნებულია, რომ ID ბარათებით გამარტივებული მიმოსვლა ხელშეუწყობს ჩვენს ერებს შორის მიმოსვლას, ბიზნეს კონტაქტების გაღრმავებას და ორთავე მიმართულებით ტურისტული ნაკადების ზრდას. მთავრობასა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის მთავრობას შორის, ოღონდ მთავრობა პირველი ვიგულისხმე საქართველოს მთავრობა, აგერ ქართველი პოლიციანი და შესაბამისად ჩინეთის ელჩი ტექნიკური თანამშრომლობის შესახებ ხელშეკრულება გააფორმეს საქართველოს-ჩინეთის დახმარებით საბაჟო გამშვევი პუნქტებისთვის საინსპექციო სისტემებს შეიწეს. კიდევ ერთი ამბავი, რომელიც დააინტერესებს საქმიანებს, მთავრობა ურეკში, გრიგოლეთსა და ფოთში აზარტული თამაშების განვითარებას წაახალისებს. კონკრეტული დეტალებით სულ მალე თქვენს წინაშე და პოლონური გემბიაკ მიქსტაკი საქართველოში ინვესტირებას გეგმავს. ეს მსხვილი პოლონური საწარმოა და ინფორმაცია გუშინ გვიანღამით ხელხიდურელი საწარმოე საქართველოში გაავრცელა. კაი გამარჯობა კიდევ ერთხელ ყველას. მე გიორგი ისაკაძე ვარ, ვისაც არ გახსოვართ და ყველას მოგესალმებით. ვისაც ამ დღეებში შევხვდი, მისალმებას დავპირდი მოკითხვით და პატივისცემით. არ დამესახელოთო და კაი ბატონო, ასე მოგესიყვარულებით დასახელების გარეშე, ვითომ ყველას გულისხმობდით. კაი დღე ბარაკა, შემოსავლები, მაგრამ თავარი მაინც ჯანმრთელობაა და კარგად მყავდეთ მინდა ყველა ჩვენი საქმიანები იდეაში უსაქმუროებს. მოკლედ, ასეთი ამბავია ამხანაგებო ფოთში საფეხბურთო სტადიონის მშენებლობის პირველი ეტაპი დასრულდა, ნახეთ, რომელიც დასავლეთ ტრიბუნის შიდა და გარე კომუნიკაციების, გასახდელების, საშხაპეების, სათავსოების მშენებლობასა და ტრიბუნის მიმდებარე ტერიტორიის მოწყობას ითვალისწინებდა. ხო და ეს ჩვენი ოქროს ფოთელებიც მალე მიიღებენ მშვენიერ სტადიონს და ინფრასტრუქტურას და ერთი მაგრა არ გირბენიათ და არ გითამაშიათ. ყველაფერი ისე დავგეგმეთ, რომ შანსი არ აქვს, უნდა გაწყდეთ და მოიგოთ ყველა თამაში შინ თუ გარეთ, რადგან თქვენთვის ამ ახალი საფეხბურთო სტადიონის სამშენებლო სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია ელიტა ბურჯი ახორციელებს. კომპანია კიდევ ვის მფლობელობაშია? ბიძინა ივანიშვილის. ხო და კი გაგაფრთხილეთ ახლა მე გითხარით ნაზრუნი მაქვს ამ ამბავზეო და აღარ იქნება აქ წაგება. მე გაგიბრაზდებიან. თან ამბობენ გაბრაზება მაგარი ისისო. ხო და თქვენ ჯვარი გეწეროთ მეც თქვენთან ერთად და მაგის გაბრაზება იქნება, ისედაც ვედრო ბითუმად ყავს ხალხი გარშემო ნერვებს რომ აწყვიტავენ. და ზემოდან გულშემატკივრების გადარევას გერჩინოთ, ამოიქოკეთ ახლა მაგრა და შებერეთ, როგორც თავის დროზე თქვენმა წინამორბედებმა, ნამდვილმა ფოთელებმა არაჩვეულებრივი პირველი მეცხალი შეკრეს ჯანო კახიძის არაჩვეულებრივი ჰიმნის თანხლებით. ხო და
აბაულა ძმებო, შევბერეთ. ვშორდები პორტის და იდეაში პორტების თემას და მოდი გავაგრძელოთ ტვიტების თემით. აქ გასახარი ნაკლებია. მედია ცოტა ჯანოკახიძის არაჩვეულებრივი მარში შეგვიმსუბუქებს და დილიდან მოგვიყვანს მაგარ განწყობაზე. 2018 წელს 2017 წელთან შედარებით საქართველოში სატრანსპორტო დარგების მიერ გადაზიდული ტვირთების მოცულობა 400,000 ტონით შემცირდა და 4,100,000 ტონა შეადგინა. ბოლო 5 წელიწადში კი საქართველოში ტვირთბრუნვა ზოგადად არის 5,300,000 შემცირებული ტონით. ცხადია, შემცირებულია საზღვაო ნავსადგურებსა და საზღვაო ტერმინალებში გადამუშავებული ტვირთების მოცულობა. კერძოდ, წელს პორტებმა ჯამში 15,100,000 ტონა ტვირთი გადაამუშავეს. ეს 2017 წლის მაჩვენებელს 1,200,000-ით ჩამორჩება, ხოლო 2014 წლის მაჩვენებელს კი მთელი 5,200,000 ტონით. გასულ წელს გაიზარდა პორტებში გადამუშავებული კონტეინერების მოცულობა. ტეუს ერთეული თუ ზუსტად მახსოვს იყო 454,000-მდე, თუმცა ეს მაჩვენებელი 2014-ისას მაინც ჩამოუვარდება. ეს არის ეკონომიკის სამინისტროს ოფიციალური ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც გასულ წელს გადამუშავებული ტვირთების მოცულობა საქართველოს 4-ვე პორტსა და ნავსადგურში არის შემცირებული. მოკლედ, ამ სავალალო სტატისტიკის და ამ ციფრების რახარუხი რომ დავასრულოთ და შედარებით მოკლე რეზუმირება გაგიკეთოთ, არის შემდეგი ამბავი. უარყოფითი ტრენდით არის დასრულებული კიდევ ერთი წელი. 2012 წლიდან ჩვენს დერეფანში სატვირთო გადაზიდვები 49,200,000-დან 41,100,000-მდე არის ჩამოსული. ეს არის კლება 8,100,000-ით. ამასობაში 2019 წლის იანვარში საქართველოში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვამ, რა თქმა უნდა, არადეკლარირებული ვაჭრობის გარეშე $826 მილიონ გადააჭარბა. რაც წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელზე, როგორც პროლოგში გითხარით, 1,2%-ით მეტია. აქედან ექსპორტი, ჩემო ბატონო, იყო 238,800,000, აქ მატება 7%-იანი გვაქვს, ცოტა მეტი 7,2%-იანი, ხოლო იმპორტი $598,000, ნაკლები მკლება აქ არის 1,1%. უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2019 წლის იანვარში $329,200,000 შეადგინა და საგარეო სავაჭრო ბრუნვის 42,2%. მოკლედ, ამ ყველაფრიდან დგება ქვეყნის შემოსავლების, დგება ანგარიშიც, რომლის განუყოფელი ნაწილი არის ასევე ჩვენი ვალები, ანუ ქვეყნის და რა გვმართებს ჩვენ, მე თქვენ, მოკლედ ჩვენ როგორც ქვეყანას.
იმდენად წლის იანვარში საქართველოს სახელმწიფო ვალის მოცულობა იყო შემცირებული 76 მილიონი ლარით და მან შეადგინა 18 მილიარდ 400.000 ლარი. ეს არის ჩვენი ვალი. დოლარში გამოსახული საგარეო სახელმწიფო ვალი 33 მილიონით არის გაზრდილი, მაგრამ ლარის კურსის გამყარების გამო ლარში გამოსახული საგარეო სახელმწიფო ვალი არის 31 მილიონი დოლარით შემცირებული. მოკლედ იანვარში საშინაო სახელმწიფო ვალი 45 მილიონი ლარით შემცირდა. 31 იანვრის მდგომარეობით საგარეო სახელმწიფო ვალი 14.5 მილიარდი ლარით, ხოლო საშინაო სახელმწიფო ვალი თითქმის სახელმწიფო ვალი 3 მილიარდ 900 მილიონია. საქართველოს საგარეო სახელმწიფო ვალის 70% მოდის საერთაშორისო ორგანიზაციებსა. მათ შორის ყველაზე მეტი ვალი, აგერ აღნიშნულია, 4 მილიარდ 900 მილიონი ჩვენს ქვეყანას აქვს მსოფლიო ბანკის. ქვეყნების მიხედვით საქართველოს ყველაზე მეტი ვალი რჩება გერმანიის, ეს არის 862 მილიონი ლარი, შემდეგ მოდის იაპონია 572 მილიონი ლარით. საქართველოს სახელმწიფო ვალი მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ დაახლოებით 44.5%-ია, დაახლოებით არა ესეა და ესეთი მონაცემებია მოკლედ. გუშინდელი მთავრობის ოდომის დაწყებამდე კი გავიგეთ, რომ ფინანსთა სამინისტრომ ეროვნული ბანკის ჩართულობით, საერთაშორისო სავალუტო ფონდის და მსოფლიო ბანკის სტრატეგიაზე დაყრდნობით სამწლიანი ვალის მართვის სტრატეგია შემუშავდა და სტრატეგია მოიცავს ასევე და ცხადია 2019-2021 წლებს. გადაუჭრებლად შეიძლება ითქვას ის დოკუმენტი, რომელმაც უნდა უზრუნველყოს ჩვენი კაპიტალის ბაზრის განვითარება მომავალ წლებში, ლარიზაციის ტემპების დაჩქარება, საქართველოს ეკონომიკის გაძლიერება, რომ ჩვენ ვიყოთ უფრო მდგრადი გარე შოკების მიმართ. მე ძალიან დიდი მოლოდინი მაქვს, რომ ამ სტრატეგიის რეალიზაცია საქართველოს ეკონომიკას გახდეს კიდევ უფრო კონკურენტუნარიანს და ამავე დროს რაც ძალიან მნიშვნელოვანია, დაგვეხმარება პერსპექტივაში იმისთვის, რომ საქართველოს მიიღოს საინვესტიციო რეიტინგი. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკის განუყოფელი ნაწილი გახლავთ ის, რომ ჩვენ უნდა გავატაროთ ყველა რეფორმა იმისთვის, რომ საქართველოს მიიღოს საინვესტიციო რეიტინგი. ფინანსთა მინისტრმა კი სტრატეგიის სარგებლიანობის რამდენიმე მიზანზე გაამახვილა ყურადღება. ვალის მართვის განახლებულ სტრატეგიაში გათვალისწინებული იქნება ადგილობრივი ფასიანი ქაღალდების ბაზრის განვითარების შესაძლებლობები. მინისტრი ასევე ამბობს, რომ იმისთვის, რათა საქართველოს სახელმწიფო ვალი ნაკლებ რისკიანად ითვლებოდეს, უნდა შეიცვალოს ვალის კომპოზიცია და მასში შიდა ვალის წილი გაიზარდოს. მთავრობის ფასიანის ქაღალდები განსაკუთრებით დიდ როლს თამაშობს ბაზრის განვითარებაზე და საბოლოო ჯამში ჩვენ უნდა რომ ზოგადად კაპიტალის ბაზარი განვითარდეს და მათ შორის კერძო ფასიანი ქაღალდი და ასე შემდეგ. მაგრამ რახან თავრობა დასწრეს ეტაპზე მაინც ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამომშვები იქნება. შესაბამისად, ესეც გვინდა რომ დავაინკორპორიროთ, ასე ვთქვათ, ამ კონცეფციაში. კიდევ ერთი ივანო მაჭავარიანმა რას თქვა, გახლავთ ის, რომ შიდა ვალის აღებისკენ უფრო მდგრადი და გაბედული ნაბიჯებით უნდა წავიდეთ. მოусმინოთ მას. ლარიზაცია პირობითად არის მნიშვნელოვანი, ზუსტად მაღალ სავალუტო რისკებს ისე უყურებენ, 60%-ზე მეტი თუ არის თქვენ ეს ვთქვათ პორტფელში უცხოურ ვალუტაში უკვე ეს ვთქვათ საკმაოდ რისკიანად იყურებიან. შესაძლოა ჩვენ გვინდა რომ ნაბიჯების ნელ-ნელა ეს ნაწილი შევამციროთ. თუმცა აქ ხელად უნდა ვიყოთ ესე ხელაღებით ვერ იტყვი რომ ყოველთვის შიდა ვალია უკეთესი, მანდაც თქვენად გავივლით, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული კრაუდინგ აუტის ეფექტი არ უნდა მოხდეს, ანუ ჩვენ ბაზარზე ეს ვთქვათ არ უნდა შევიდეთ და ეს ვთქვათ სხვა კერძო სექტორს თუ არ უნდა მოახდინოთ ვთქვათ მათზე ნეგატიური ზეგავლენა, თუმცა მე მგონია რომ კაი ხანი ჯერ მაგიდან შორტს ვარ მაგ ეფექტისგან, ამიტომ ლაკი ლარიზაციისკენ და ადგილობრივი ბაზარზე სესხლის ესე ვთქვათ აღებისკენ უფრო მდგრადი და გაბედული ნაბიჯებით წავალთ. თუმცა ერთის ვთქვა რომ ყველაფერი ადგილობრივად თავი რასაკვირველია ესე არ იქნება. ზუსტად როცა ნაზავი ეს არის აი სიტყვა mix pro ამბობ ხო ჯანსაღი ნაზავი, რომელიც დავთვლი და ვიტყვით აი ამ ეტაპზე ეს ჯობია ადგილზე. მათ შორის მარტო ის არ არის თავარი რომ ადგილობრივი ბაზარი ლარში მინდა გამოშვება, შეიძლება უცხოეთშიც.
BMG-ის გუნდის ნაზავი ვანო მაჭავარიანმა დეტალების გასაცნობად ფინანსთა სამინისტროში დავხატიჟა, არც ამ მოწვევაზე ვიტყვით ვარ და დაგვეზარება ცხადია ამის გარკვევა, როგორც კი დოკუმენტს გავეცნობით შესაბამის ინფორმაციას BMG-ის მაყურებელს აუცილებლად მივაწვდით. იქამდე კვლავ პრემიერის გზავნილიდან შემიძლია გითხრათ, რომ მამუკა ბახტაძის მიზანია რეფორმების გატარებით საქართველოს საინვესტიციო რეიტინგი მიიღოს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის. ამ ეტაპზე საქართველოს რეიტინგი Fitch-ის და Standard & Poor's-ის მიერ BB- დონეზეა შეფასებული. ერთი წმინდა თანხებზე გითხრათ 2018 წელს საქართველოს ნაერთ ბიუჯეტში ეს განსაკუთრებით დაინტერესებს ჩვენს მოქალაქეებს. ეხლა ალბათ ყველაზე მეტად ვოვა პაიჭაძე აღშფოთდება. წელს საქართველოს ნაერთ ბიუჯეტში საგზაო მოძრაობის წესების დარღვევისთვის გადახდილი ჯარიმებიდან 84 მილიონი ლარი შევიდა. ანუ 2018 წელს არის შესული 84 მილიონი ლარი, რაც 2017 წლის მაჩვენებელზე 53%-ით, ანუ 29 მილიონი ლარით მეტია. 84 მილიონიდან 34 მილიონი ლარი სახელმწიფო ბიუჯეტში, ხოლო 50 მილიონი ადგილობრივი მუნიციპალიტეტების ბიუჯეტში აკუმულირდა. 2012 წლებში საგზაო ჯარიმებიდან ბიუჯეტში საშუალოდ 33 მილიონი ლარი შედიოდა. 2013-2017 წლებში 55 მილიონი ლარი, 2018 წლის მაჩვენებელი და მისი 84 მილიონი ლარი არის სრულად და რეკორდულად მაღალი. რეკორდულად კარგი წელი აღმოჩნდა სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს ანგარიშის მიხედვით მათი გეგმის შესრულების ნაწილით 2018 წელს უწყებამ პრივატიზების გეგმა 151%-ით შევასრულეთო, რაც შედეგად ბიუჯეტში 88 მილიონ 714,000 ლარი შევიდა. სახელმწიფო ქონების გაყიდვის მიზნით 2018 წელს სულ იყო 1350 აუქციონი გამოცხადებული და რაც შეეხება მსხვილ ობიექტებს, რომელიც სახელმწიფომ გაასხვისა, ამ ანგარიშის მიხედვით ეს ყველაფერი 2018 წელს მსხვილი პრივატიზების ნუსხაში შედიან. ნახეთ, ბალნეოლოგიური კურორტი ახტალა, რომელიც ჯამში გაიყიდა 3 მილიონ 760,000 ლარად და აქ მოსალოდნელი ინვესტიცია არის 12 მილიონი ლარი. ბორჯომში ბალნეოლოგიურ კურორტ ლიბანში მდებარე ყოფილი სანატორიუმი 1,03,000 ლარად გაიყიდა, მაგრამ ინვესტიციას ელიან 8 მილიონს. თბილისში ჭონქაძის 21-ში ეს არის ყოფილი თოიძის სახელობის სასწავლებელი, 12 მილიონ 505,000 ლარად გასხვისდა და ინვესტიციას 10 მილიონ ლარს ელიან. და თბილისში ახმეტელის მეტროს მიმდებარე არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი და მასზე განთავსებული შენობები 14 მილიონ 80,000. თბილისში ასევე ოთარჭილაძის ქუჩაზე მიწის ნაკვეთი 3 მილიონ 800,000 ლარად გაიყიდა და მინიმუმ 10 მილიონის ინვესტირებას ელის სახელმწიფო. მესტიაში სეტის მოედანზე მდებარე ტერიტორია არის 1,08,500 ლარად გაყიდული, 300,000 იქნებაო ინვესტიციაო, თუმცა გაიყიდა მაგრამ ხელა ფასად. მოკლედ, სახელმწიფო ბიუჯეტში პრივატიზების შედეგად ყველაზე მეტი, კერძოდ 105 მილიონ 947 ლარი 2015 წელს შევიდა. ესეც მინდა რომ ვიცოდეთ. ჯამში ქონების გაყიდვიდან 2012-18 წლებში 9 მილიარდ ლარზე მეტია მობილიზებული 572 მილიონ 483,000 ლარი. ეს არის მონაგარი აი ამ პერიოდში პრივატიზებიდან მიღებული შემოსავლების. ეხლა ცოტა კიდე სხვა თემისკენ წარმოგიყვანთ, რაც დილიდან საღამოს ჩათვლით, მე მგონი ყველას გიყვართ. tasteatlas.com არის ავტორიტეტული ვები, რომელიც სოფლიოში საუკეთესო ყველის რეიტინგი გამოაქვეყნეს. ყველის, დიახ. მოკლედ ტოპ-20-ში 2 ქართული ყველია, მეგრული სულქუნი და სამცხე ჯავახური ტენილი. რეიტინგი ზოგგვერდის მკითხველებმა შეადგინეს ეს ამბავი და ონლაინ ხმის მიცემა ნებისმიერ მომხმარებელს შეეძლო. ხო და სასტუმრო სტამბას მერე აქაც ვიმარჯვეთ. ამ გზით მსოფლიოს მასშტაბით 400-ზე მეტი სხვადასხვა ტიპის ყველი, სხვადასხვა კატეგორიის მიხედვით არის შეფასებული და ირკვევა, რომ ქართულ ყველს სულ მეტი და მეტი პოპულარიზება სჭირდება. მეორე მხრივ ამ რეიტინგში მოხვედრა ქართული ყველის პოპულარიზებისკენ გადადგმული ცალსახად ნაბიჯია და ვებგვერდზე სულგუნის და ტენილის მოკლე აღწერილობებიც განთავსდა. სულგუნზე ასეთი რამ წერია: ცილინდრის ფორმის ქართული ყველი, რბილი, თუმცა ღრმა გემოთი და ნახევრად მაგარი
ტექსტური, ტყველი ადვილად დნება და ხშირად გამოიყენება პიცის მომზადებისთვის, თუმცა შეგვიძლია დავუმატოთ სალათებს ამ პასტას. ეს მაინც ეთყობა იტალიელი რედაქტორის ნახელავი იყო საბოლოო რედაქცია ამ შემთხვევაში ალბათ ამგზავნილისა. რაც შეეხება ტენილთან დაკავშირებით, ეს პასტა წერია, რომ ის არის უნიკალური ქართული ყველი, რომელიც სამცხე-ჯავახეთის და ქვემო ქართლის რეგიონებში მზადდება. მისი ფორმა და ვიზუალი გამორჩეულია, მომზადების პროცესი კი საკმაოდ რთული და ამიტომ როგორც წესი ტენილთან დაკავშირებით დღესასწაულებზე ამზადებენ ხოლმე. ასეთი ამბავი არის ჩვენს ყველთან დაკავშირებით. კიდევ ერთი ამბავი, ქართული ნატურალური წვენების ახალი ბრენდი, ალალი, ექსპორტზე რამდენიმე ქვეყანაში გავა, BMG-ს კომპანია აჩინებულის დამფუძნებელმა გოჩა ღვინეფაძემ განუცხადა, რომელიც ალალის ბრენდის წარმოებელია, მისი განმარტებით ამ ეტაპზე მოლაპარაკებებს მსხვილ სადისტრიბუციო კომპანიასთან აწარმოებენ, რომელიც ქართულ ნატურალურ წვენებს რამდენიმე ქვეყანაში გაიტანს. მოკლედ, აი ასეთია ალალის ამბები, ალალს წარმატებას და ბარაქას უსურვებ, ანუ აჩინებულს თავად კომპანიას, რომელიც აი ამ ბრენდის არაჩვეულებრივ პროდუქციას აწარმოებს, თქვენ კი ბევრ ალალ და დაუყადრებელ შემოსავლებს ხო და ეხა შევბერეთ დანარჩენის. არ გვაქვს ამის ფუფუნება, სოფლის მეურნეობაში თეორიულადაც კი რა მიმართულებით შედის ყველა დაფინანსება შევძლოთ, ეს ეკონომიკურად მიუღებელი და გაუაზრებელი იქნება. პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ გუშინ მთავრობის სხდომის დაწყებამდე გააკეთა და განმარტა, რომ მნიშვნელოვანია, რომ სოფლის მეურნეობაში გქონდეს სწორი აქცენტები და ასევე სწორი ფოკუსი. ეკონომიკის სამინისტროს მიერ პარლამენტში წარდგენილი კანონპროექტის მიხედვით მთავრობა გრიგოლეთში, ურექსა და ფოთში აზარტული თამაშების ხელშეწყობას აპირებს. ძალიან საინტერესო დეტალებით სულ მალე დაგიბრუნდებით და ათონელის ქუჩაზე მდებარე საპრეზიდენტო რეზიდენციის სარემონტო სამუშაოებისთვის გაწერილი არის 2,5 მილიონი ლარი. რაც შესაბამისი უწყებების განმარტებით არასაკმარისია. არ ვიცი რა არის საკმარისი და რა არა, მაგრამ სრულად არასაკმარისი რო არის ის მომზადების დონე. არ ვიცი რა დავარქვა. ყველა ვარიანტში ვიცოდით, რომ ვირჩევდით პრეზიდენტს. ეს პრეზიდენცია უნდა ყოფილიყო ფორმაში მთელი ამ წლების განმავლობაში, ვიდრე ის პრეზიდენტმა მარგველაშვილმა დააიგნორა. ეხლა კიდევ ზემოდან ვახარჯავთ დაახლოებით $1 მილიონ, ცოტა მეც. და ეს მაინც ცოტაო და უკმაყოფილოა სხვადასხვა უწყებები. არ ვიცი. კარგი, გამიგზელდა ძალიან და აზიურ ფაროსანასთან დაკავშირებით აპირებს, რომ გახსნას თავისი ბიზნეს სიახლეები ანა ლაპიაშვილმა. რატო გადაწყვიტა, რომ ფაროსანათი დაიწყოს, ამას თავად გვეტყვის. შენ ავად გითხარი რა პრეტენზია აქვს ფაროსანასთან და პრეტენზია? რომ არსებობენ. რომ გაჩნდა, რომ მუტირება განიცადეს, რომ ამოგვაგდეს. სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი მათ შორის ბიზნეს სიახლეებში მათთან დაკავშირებით სიარული ფაროსანას გულისხმობ, რა თქმა უნდა. წელს აზიურ ფაროსანასთან ბრძოლისათვის 45 მილიონი ლარი დაიხარჯება. ოღონდ იმათზე არა, გიორგი რომ ახლა ახსენებდა. პრემიერ-მინისტრის ინფორმაციით, სოფლის მეურნეობის სამინისტრო სოკოვანი დაავადებების ამოფხვის კუთხითაც იმუშავებს, რაც ბახტაძის ვარაუდით ხილის საექსპორტო პოტენციალს ძველ პოზიციებამდე დააბრუნებს. მამუკა ბახტაძემ სოფლის მეურნეობის პროდუქციის საექსპორტო პოტენციალზე ისაუბრა გუშინ და თქვა, რომ სწორი აქცენტების გაკეთების შემთხვევაში ექსპორტის სტატისტიკა მომდევნო წლების განმავლობაში მნიშვნელოვნად გაიზრდება. 2019 წლის პროგრამის მიხედვით ჩვენ დაახლოებით 45 მილიონი ლარით დავაფინანსებთ ამ პროგრამას და ამასთან ერთად სოფლის მეურნეობის სამინისტროს აქვს დავალება მიცემული, რომ ჩვენ ამ პროგრამით მოვიცვათ არა მხოლოდ აზიური ფაროსანა, როგორც გამოწვევა, არამედ იქ სხვა პრობლემებიც არის სოკოვან დაავადებთან დაკავშირებით და დარწმუნებული ვარ, რომ პროგრამის წარმატებული რეალიზაციის შემდეგ ჩვენ დავიბრუნებთ და პირიქით გავზდით იმ საექსპორტო პოზიციებს, რომელიც გვქონდა ჩვენ 2 წლის უკან.
თავრობის ხდომის დაწყების წინ გუშინ პრემიერთან ვიკითხეთ, უნდა ველოდოთ თუ არა იანვრიდან ამოქმედებული დაკრედიტების შეზღუდვის გადახედვას, რაზეც მამუკა ბახტაძე ამბობს, რომ არ ეთანხმება მოსაზრებას, თითქოს ჭარბვალიანობასთან ბრძოლა შესაძლოა ჯანსაღი დაკრედიტების შემაფერხებელი გახდეს. მამუკა ბახტაძის თქმით, ჭარბვალიანობა სასწრაფოდ მოსათო კი იყო, რადგან შესაძლოა ქვეყნისათვის სისტემური გამოწვევა გამხდარიყო. დაკრედიტების შეზღუდვა, მათ შორის იპოთეკური სესხების და განვადებების მნიშვნელოვანი კლება, რამდენად გადაეცა ბიზნესს და შემდეგ ქვეყნის ეკონომიკას ჯერ უცნობია. ბახტაძეს მიაჩნია მაგალითად, რომ ჯერ დაზუსტებულ სტატისტიკურ მონაცემებს უნდა დაავალოდოთ. პრემიერის ნარატივი გააგრძელა ფინანსთა მინისტრმა, მას შემდეგ, რაც უკვე მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ, სწორედ ივანე მაჭავარიანთან დავსვით იგივე კითხვა და საპასუხოდ მან თქვა, რომ რა გავლენა იქონია დაკრედიტების შეზღუდვამ, ამაზე მსჯელობისათვის ერთი თვის მონაცემები სტატისტიკურად უბრალოდ არ არის საკმარისი. მაჭავარიანი აღნიშნავს, რომ მართალია ის რეგულაციების მომხრე არ არის, თუმცა ფიქრობს, რომ მედიით გაჟღერებული ინფორმაცია დაკრედიტების ცვლილებით, მაგალითად, დეველოპერულ სექტორზე ასახული გავლენის მოცულობისა მაინც გადაჭარბებულია. თქვენიც რომ მე დიდი მოყვარული არ ვიყავი არადროს რეგულაციებს, ამ ნაწილშიც ეს თქვათ უფრო ეს თქვათ ლიბერალური მიდგომები მქონდა, განსაკუთრებით უძრავ ქონებას როცა შეეხება, თუმცა საბოლოო ჯამში ყველამ ერთად გავენაწილეთ ეს პასუხისმგებლობა. მე მგონია რომ არ გვაქვს საკმარისი ინფორმაცია, რომ ვთქვათ რა დოზით არის ეს თქვათ ეს ეფექტი რა დოზით მატერიალიზდა. სამოხმარო ნაწილში მე ასე თუ ისე არ ვიქნებ დამოტვირთვას არ ხედავ და არ მიმაჩნია რომ ეს ნეგატივია, თუმცა რაც შეეხება უძრავ ქონებას და დეველოპერებს ძალიან ვთქვათ ფრთხილად და ეროვნული ბანკი ამას ესე ვთქვათ მინდა გითხრათ რომ ძალიან დეტალურად ადევნებს თვალყურს, მართლა გვაკლია ჯერ მონაცემი რომ დავასკვნათ და გავზომოთ თუ ამ რეგულაციამ რა ეფექტი მოახდინა. მთავრობა გრიგოლეთში ურეკსა და ფოთში აზარტული თამაშების განვითარებას ხელს შეუწყობს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს კანონპროექტში აღნიშნულია, რომ პროექტი ამ ტერიტორიებზე სამორინეს მოწყობის სანებართო მოსაკრებლის განსხვავებული განაკვეთით დაბეგრვას გულისხმობს. ამასთან სანებართო მოსაკრებლის გადახდისაგან გათავისუფლებას ახლად აშენებული არანაკლებ 40 ნომრიანი სასტუმროს ტერიტორიაზე სამორინოს მოწყობის შემთხვევაში ნებართვის გაცემიდან 10 წლის განმავლობაში. ამ კანონპროექტის განმარტებით ბარეთში აღნიშნულია ისიც, რომ კანონპროექტის მიღება დაბა გრიგოლეთში, დაბა ურექსა და ქალაქ ფოთში აზარტული თამაშების ბაზრის სიმწირის გამოსწორებას ისახავს მიზნად. პოლონური კომპანია გამბიაკა მიცკაცი საქართველოში მსხვილი ინვესტიციის განხორციელებას აპირებს. სააგენტო საწარმოო საქართველოში ინფორმაციით, კომპანია ქუთაისში სამშენებლო და საგზაო ინფრასტრუქტურისათვის საჭირო პროდუქციის მწარმოებელი ქარხნის აშენებას გეგმავს. სიახლის შესახებ ბიზნეს ფორუმი Doing Business in Georgia's დროს გახდა ცნობილი, რომელიც პოლონეთში გაიმართა. ამ ფორუმის ფარგლებში ორმხრივი შეხვედრები პოლონურ კომპანიებთან იყო. როდის აშენდება ამასობაში საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს ყოფილი შენობის ადგილა სასტუმრო, კონკრეტული თარიღი ჯერ უცნობი რჩება. ჰუალინგ ჯგუფ საინვესტიციო ვალდებულებების მიხედვით, ეკონომიკის სამინისტროს ყოფილი შენობის ტერიტორიაზე არანაკლებ 100 ნომრიანი სასტუმროს მშენებლობის ვალდებულება 2019 წლის 21 აპრილამდე აქვს. ამის შემდეგ კომპანია უკვე ყოველ ვადაგადაცილებულ დღეზე 500 ლარით დაჯარიმდება. ჰუალინგ ჯგუფს ვალდებულების შესასრულებლად დაახლოებით 2 თვე რჩება. იმის გასარკვევად, რატომ არ გასცეს კომპანიაზე ამ დრომდე მშენებლობის ნებართვა, მერის არქიტექტურის სამსახურთან მოხდა ინფორმაციის გადამოწმება ინტერპრეს ნიუსის მხრიდან და უწყებაში მათთან განმარტეს, რომ კულტურული მემკვიდრეობის საბჭომ მშენებლობის პროექტის ესკიზი არ დაამტკიცა, ამიტომ ჯერ საუბარი არაა სამშენებლო ნებართვასთან დაკავშირებით. თბილისის მუნიციპალიტეტის არქიტექტურის სამსახურის ესკიზის დამტკიცების შესახებ უარყოფით გადაწყვეტილებაში რეკომენდაციის სახით კი აღნიშნულია, რომ სასურველია შენარჩუნდეს არსებული შენობის ძირითადი პარამეტრები. ახალი შენობა კი არ უნდა ასცდეს არსებულ კონტურებს და სიმაღლეს. ჰუალინგ ჯგუფში კი ამასთან დაკავშირებით ამბობენ, რომ მათ ეს დასკვნა არ გაუსაჩივრებიათ. კომპანიაში ამჟამად პროექტზე მუშაობენ, თუმცა სამუშაოს დაწყების ვადას და პროექტის სხვა დეტალებს ღიად ვერ აკონკრეტებენ.
სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ხელმძღვანელის ანზორ ჩუბირიძის ინფორმაციით ათონელის ქუჩაზე მდებარე საპრეზიდენტო რეზიდენციის სარემონტო სამუშაოებისათვის 2,5 მილიონი ლარია გაწერილი, თუმცა ის აღნიშნავს, რომ თანხა საკმარისი არ იქნება. კითხვაზე რაოდენობით მცირდება საბიუჯეტო თანხები პრეზიდენტის ადმინისტრაციის ავლაბრის სასახლიდან ათონელზე მდებარე რეზიდენციაში გადასვლის შედეგად, ჩუბირიძე განმარტავს, რომ ამაზე პასუხისგაცემა გარკვეული დროის შემდეგ გახდება შესაძლებელი, როდესაც ათონელზე მდებარე შენობის შენახვის ხარჯი გამოჩნდება. ნავთობისა და გაზის კორპორაციას კი ახალი გენერალური დირექტორი ჰყავს თანამდებობაზე გივი ბახტაძე დაენიშნა, რომელიც აქამდე გენდირექტორის მოადგილე იყო. ბახტაძე პოსტზე დავით თვალაბეიშვილის შემცვლელია, რომელიც გასული წლის ოქტომბერში საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის მმართველთა საბჭოს თავმჯდომარის თანამდებობაზე გადავიდა. სამხრეთის გაზის დერეფანში წელს 900 მილიონი დოლარის ინვესტირება იგეგმება, ამასთან დაკავშირებით სოკარმა განაცხადა. ინვესტიციას სამხრეთის გაზის დერეფნის კონსორციუმი შესაბამის მონაკვეთებს მოახმარს. ტრენდი წერს, რომ 2018 წლის მონაცემებით ამ მეგაპროექტში 9 მილიარდ 600 მილიონი დოლარია ჩადებული. მათ შორის მხოლოდ 2018 წელს დაახლოებით 1 მილიარდი დაიხარჯა. არანაგავს აყრელს ამ მოწოდებით თერჯოლის მუნიციპალიტეტის სოფლების მოსახლეობამ იმერეთის სამხარეო ადმინისტრაციასთან მორიგი აქცია გამართა და მერიის შენობის პარალიზება მოხდა. ჭუბნარის და გოდონგის მცხოვრებლები მათ მიმდებარედ ნაგავს აყრელის მშენებლობას აპროტესტებენ და აცხადებენ, რომ ამ ფორმით ცდილობენ ისინი ყურადღების მიქცევას. ადგილობრივები აღნიშნავენ, რომ ბოლო აქციის შემდეგ მთავრობისაგან ისინი პასუხს ელოდებიან, თუმცა ჯერჯერობით ეს პასუხი არ მიუღიათ. საგარეჯოს მუნიციპალიტეტის სოფელ პატარძელუში კი გიორგი ლეონიძის სახლ-მუზეუმთან მისასვლელი გზის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. სპექტრი ჯისთან საგარეჯოს მერის პრესსამსახურში განმარტავენ, რომ სამუშაოები ადგილობრივი ბიუჯეტიდან 52,801 ლარით ფინანსდება. რეაბილიტაციას ტენდერში გამარჯვებული კომპანია კავკას ავტომაგისტრალი ასრულებს. სამუშაოები სავარაუდოდ თვე ნახევარში უნდა დასრულდეს. სამუშაოების დასრულების შემდეგ ალბათ ეს მიმართულება ტურისტებისთვისაც საინტერესო იქნება, მაგრამ არ ვიცი, რამდენად უნდა ველოდოთ უახლოეს მომავალში, მათ შორის აქტიურად საერთაშორისო გამოცემებისაგან მასზე რაიმე ინფორმაციის მომზადებას. ამაგრევად, რაც უკვე მომზადდა, შემიძლია გაგიზიაროთ. ბრიტანულმა სამოგზაურო ჟურნალმა საქართველოს საუკეთესო 19 ტურისტულ მიმართულებას შორის დაასახელა და საქართველოსთან ერთად დასახელებულია იაპონია, შრი-ლანკა, მალდივები, კანადა, ბულგარეთი, დანია და სხვა ქვეყნები. სტატიის ავტორი აღწერს თბილისს და საქართველოს სხვადასხვა ქალაქებს. როგორ? ამას ნილო გურაშვილი გაგვიზიარებს. სად და რატომ უნდა ვიმოგზაუროთ 2019 წელს? სწორედ ამ სათავით ერთ-ერთმა ბრიტანულმა სამოგზაურო ჟურნალმა 19 ტურისტული ქვეყნის ჩამონათვალი გააკეთა, რომელთა შორის ერთ-ერთი საქართველოა. ჟურნალმა სამოგზაურო ქვეყნები მათი საიუბილეო დღესასწაულებითა და საინტერესო ღონისძიებების მიხედვით შეარჩია. სიაში როგორც ახალი, ასევე ჯერ კიდევ აუთვისებელი ტურისტული მიმართულებები შეიტანა. სტატიის ავტორი ბეთანი სილკოქსი წერს, რომ საქართველოში მოგზაურობა ნებისმიერ დროს კარგია, მაგრამ 2019 განსაკუთრებით მიმზიდველი. ბრიტანელი ჟურნალისტი საერთაშორისო ტურისტების მოზიდვას საქართველოში სხვადასხვა ღონისძიებებით ცდილობს. ეს არის იმ სანახაობრივ ღონისძიებებს შორის თბილისის მოდის კვირეული, ერთი არის ასეთი შავი ზღვის ჯაზ ფესტივალი და ფორმულა 1 კლასიკური ავტომობილების რალი, რომელიც ბათუმიდან ბაქოს მიმართულებით გაიმართება. ეს არის კიდევ ერთი მიზეზი, რის გამოც საქართველოს უნდა ეწვიო. გაზაფხულზე BBC საქართველოში ახალ ისტორიულ დრამას Gentleman Jacks გადაიღებს. ფილმი მე-19 საუკუნეში მოღვაწე ცნობილ ბრიტანელ მოგზაურს ენ ლისტერს ეძღვნება, რომელმაც მთელი საქართველოს შემოიარა და ბოლოს ქუთაისში გარდაიცვალა. 2019 წელს ტურისტულად ყველაზე მიმზიდველ ქვეყნებს შორის საქართველოსთან ერთად იმ 18 ქვეყნის ჩამონათვალი კი ასე გამოიყურება. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ხოდა თუ საქართველოში მოგზაურობა უკვე დღის გადაწყვეტეს ზოგიერთება, როგორ ამინც დავახვედრებთ, ინფორმირებულები რო ვიყოთ, ამიტომ ახლა მოусმინოთ გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებულ ინფორმაციას. ამით კი ასეთი გამოიქნება. ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების მცირე ნაწილს და სამხრეთიდან მოქმედი შედარებით თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებას ველოდებით საქართველოში. დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოდ ჩაევრის დღე და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში 14 გრადუსი იქნება, ისევე როგორც ბათუმში და უმეტესად უნალექოდ ჩაევრის დღე. ქობულეთში 15 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და ქუთაისში 16 გრადუსი იქნება. ზუგდიდში 15 გრადუსი დაფიქსირდება. უმეტესად უნალექოდ დღე არის მოსალოდნელი ანაკლიაში და აქ 14 გრადუსი დაფიქსირდება. ოზურგეთში უმეტესად უნალექოდ ჩაევრის დღე და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 15 გრადუსია მოსალოდნელი. ონში 13 გრადუსი დაფიქსირდება, 14 გრადუსი იქნება ცხინვალში, მარნეულში, რუსთავში და ახალციხეში 13 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურული მაჩვენებელი. ბორჯომში 13 გრადუსი დაფიქსირდება, ბაკურიაში ჰაერი მხოლოდ 8 გრადუსამდე გათბება. ახალქალაქში 7 გრადუსია მოსალოდნელი, სტეფანწმინდაში კი 5 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა. თელავში უნალექოდ ჩაევრის დღე და 14 გრადუსი იქნება, თბილისში კი დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოდ დღეს ველოდებით, იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 12 გრადუსია მოსალოდნელი. ეს ამით იქნება დღევანდელ დღეს 14 თებერვალს საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოს მასშტაბით ძალიან საინტერესო ამბები გონდება. საქმიანი დილის ეთერში მოკლედ დაგლოვდეთ რეკლამის შემდეგ პირველ სტუმარს უმასპინძლეთ და ვიწყებთ დღევანდელ დღეს ძალიან საინტერესო საქმიან დილას. 2016 წელს დაწყებული მიწის რეგისტრაციის რეფორმის შუალედური ანგარიშის მიხედვით გამარტივებული პროცედურებით საქართველოს 610,000-ზე მეტი მოქალაქის მიწის რეგისტრაციასთან დაკავშირებით განაცხადი დარეგისტრირებულია. თეატრულკიანის ანგარიშის თანახმად ჯამურად რეფორმის ფარგლებში რეგისტრირებული მიწის ნაკვეთების ფართობი 301,000 ჰექტარს აღემატება. რეფორმის ფარგლებში რეგისტრირებული მიწის ნაკვეთების რაოდენობით იმერეთი, კახეთი და შიდა ქართლი ლიდერობენ. მოდით გადავხედოთ მონაცემებს სრულად მოკლე სიუჟეტით, რომელიც თათია ჩაფიჩაძე მოგვიმზადა და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად შემოგვიერთდება. მიწის რეფორმის ფარგლებში წარმატებით დასრულებული სარეგისტრაციო განაცხადების რაოდენობა 612,700-ზე მეტია. რეფორმის ფარგლებში რეგისტრირებული მიწის ნაკვეთების ფართობი კი 300,000 ჰექტარს ცდება. საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით, სხვადასხვა უწყებებში დოკუმენტების მოძიება 56,400-ზე მეტ მიწის ნაკვეთზე მიმდინარეობს. 27,200-მდე განაცხადი კი მუნიციპალიტეტების მერიებთან არსებული საკუთრების აღიარების კომისიების წარმოებაშია. რეფორმის ფარგლებში ყველაზე მეტი მიწის ნაკვეთი იმერეთში, კახეთსა და შიდა ქართლში დარეგისტრირდა. მთლიანი რაოდენობის 5,9%-ით პირველ ადგილს საჩხერე, 5,4%-ით ზესტაფონი, 5%-ით კი ჭიათურა იკავებს. თბილისში რეგისტრირებული მიწების რაოდენობა 8,300-ზე მეტია, რაც საერთო რაოდენობის 1,4%-ს უდრის. ბოლო სამეულს აქტიურობის თვალსაზრისით კვლავ თეთრი წყარო, ვანი და ცაგერი იკავებს. სამივე რაიონში მაჩვენებელი 0,9%-ის ფარგლებში მერყეობს. მიწების რეგისტრაცია 2016 წლის 1 აგვისტოდან დაიწყო და მისი დასრულების თარიღი რამდენჯერმე შეიცვალა. რიცხვები მნიშვნელოვანი მაშინ არის, როდესაც მათი შეფასება კონტექსტუალურად ხდება, ჯამში რა სამუშაო ჩატარდა, რა პროცედურებია დარჩენილი და რა მოცულობით იქნა ეს სამუშაო გატარებული. ამაზე თათია ჩაფიჩაძე უკვე სტუმართან ერთად ისაუბრებს. ვახტანგ ბოხაშვილი საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს იურიდიული დეპარტამენტის ადმინისტრაციული წარმოების სამსახურის უფროსი შემოგვიერთდა. მასთან ერთად მოგესალმებით დილა მშვიდობისა. მშვიდობისა, კიდევ ერთხელ დიახ, ნამდვილად მნიშვნელოვანია ამ რეფორმის ფარგლებში განსაკუთრებით ჯამში რა სამუშაო გაწია საჯარო რეესტრმა და სახელმწიფომ ზოგადად, რადგან გვახსოვს ყველამ, რომ 2016 წელს როცა დაიწყო რეფორმა, მთავარი საკითხი იყო, რომ სრულად აღრიცხული იყო, ასე ვთქვათ, საქართველოში არსებული მიწების რაოდენობა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ბატონო ვახტანგ, თუ შეგვიძლია დღეს რომ ვთქვათ, ჩვენ რამდენიმე ცდილობის მიუხედავად არ ვერ მივიღეთ ინფორმაცია 25%-ის მიღმა, ვთქვათ, რაც რეფორმის დაწყებამდე იყო დარეგისტრირებული, რამდენმა დაირეგისტრირა ჯამში, პროცენტული რაოდენობა თუ შეგიძლიათ ვთქვათ და როგორია გადანაწილება, ვთქვათ, საქართველოს სხვადასხვა რეგიონების
განსაკუთრების მიხედვით. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. აღნიშნული მიწის რეგისტრაციის რეფორმა არის საკმაოდ რთული და კომპლექსური საკითხი. აქ არის ჩართული არა მარტო მარეგისტრირებელი ორგანო, აქ არის ჩართული თითქმის ყველა სახელმწიფო უწყება, სადაც შესაძლებელია ინახებოდეს ინფორმაცია მიწის ნაკვეთებთან დაკავშირებით. ჯამში დღეის მდგომარეობით დაახლოებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ დასარეგისტრირებელი კერძო საკუთრებაში არსებული ნაკვეთების 55% დაახლოებით უკვე რეგისტრირებულია. სურათი იცვლება თქვა ჩვენ ნახეთ სიუჟეტშიც რომ საჩხერე და ზოგადად იმერეთია პირველ ადგილას. თუ შევხედავთ მონაცემებს რეფორმის დაწყებამდე და შემდგომ პერიოდში ეს სურათია თქვა იმერეთია მოწინავე თუ თქვა ამ შემთხვევაში სხვანაირია მდგომარეობა სად უფრო მეტი მიწის ნაკვეთია დარეგისტრირებული და რომელი რეგიონებია ყველაზე პრობლემური ამ მიმართულებით და რა კონკრეტული ხარვეზები არსებობს? ზოგადად იმერეთი, კახეთი და შიდა ქართლი ლიდერობს რეგისტრაციების რაოდენობის კუთხით. ეს გამომდინარე იქიდან რომ ამ რეგიონებში მიწების ნაკვეთების რაოდენობა, სასოფლო-სამეურნეო მიწების რაოდენობა შედარებით ბევრია. აქ საუბარია ასევე იმაზე, რომ მიმდინარეობს როგორც სპორადული რეგისტრაცია, ასევე სისტემური რეგისტრაცია. სპორადული რეგისტრაციის შემთხვევაში თავად მესაკუთრე უნდა მომართოს საჯარო რეესტრს, შემოიტანოს განცხადება, წარმოადგინოს აზონითი ნახაზი და ამ ეტაპზე მთელი ეს პროცესი მეტწილად არის დამოკიდებული თავად მესაკუთრის ნებაზე, ხომ? რამდენად მიუხედავად იმისა, რომ დიდი ხანია რეფორმა დაიწყო, რამდენჯერმე გადავად და თქვათ იყო განცხადებები, რამდენად არიან ინფორმირებული, ან რა უშლით ხელს ადამიანებს იმაში, რომ მახსოვს ყოველს რომ 2 წელი იყო ისვა და რომ სრულად უნდა აღრიცხულიყო, მაგრამ ვერ მოხერხდა გადავადა და დღესაც 45%-ია ჯამურად. ანუ ეს არ არის ის შედეგი, რაც უნდა ყოფილიყო და რასაც ალბათ ელოდებოდით თქვენც და სახელმწიფო. რა უნდა გაკეთდეს იმისთვის? ეს არ არის დაბალი მაჩვენებელი, პირველ რიგში ამის აღნიშვნა მინდა. 2016 წელს, როდესაც დაიწყო ეს პროცესი, რა თქმა უნდა არავის არ ქონდა იმის წარმოადგენა, რომ სრულად მოხდებოდა მთელი საქართველოს მიწის ნაკვეთების რეგისტრაცია. ეს საკმაოდ ხანძრული პროცესია და ამ 3 წლის განმავლობაში ამის დასრულება ბუნებრივია შეუძლებელია. ამის თქმა ზუსტად არ შეიძლება. აი გათვლებით როგორ არის თქვა, რამდენი რა პერიოდი შეიძლება იყოს? არის სხვადასხვა ტიპის კვლევები ამ კუთხით, არსებობს სისტემური რეგისტრაციის კონცეფცია, რომელიც ითვალისწინებს, რომ თავად სახელმწიფო მეტაპობრივად განახორციელოს სხვადასხვა რეგიონების, მუნიციპალიტეტების და დასახლებების მიხედვით რეგისტრაცია. არის სხვა ტიპის კონცეფცია, რომ ნაწილობრივ გაგრძელდეს სისტემური რეგისტრაცია და ნაწილობრივ სპორადული რეგისტრაცია და ამის მიხედვით ბუნებრივია ეს სხვადასხვა წელი შეიძლება იყოს სამწუხაროდ. აი თქვენ ახსენეთ სახელმწიფო სადაც სრულად აღრიცხავს და 12 პუნქტი იყო ასეთი, რომელიც აიღო თავის თავზე პირველ ეტაპზე და ბოლო ინფორმაციით, რომელიც თქვენგან გამოვითხოვე ჯერ კიდე გასული წლის ზაფხულში, ითქვა, რომ 1 იანვრამდე უნდა დასრულებულიყო 12-ვე პუნქტში რეგისტრაციის პროცესი. წლის ბოლოს, როცა ასევე შევაჯამეთ ეს ინფორმაცია, გვითხრეს, რომ 8 იყო დასრულებული და 4 კიდევ დასამთავრებელი. დღესდღეობით რამდენია დასრულებული და ეს რატომ ვერ მოესწრო, რადგანაც ეს უნდა იყო ზუსტად 2018 წლის ბოლომდე 12-ვე რეგიონის აღრიცხვა. რა პრობლემები არსებობს, ასე ვთქვათ, სად არის მთავარი სირთულე? აქ საუბარია იმაზე, რომ პილოტური სისტემური რეგისტრაციისთვის შერჩეული არის 12 არეალი. დღეის მდგომარეობით ყველა 12 არეალზე აზონითის სამუშაოები დასრულებულია. სულ არის აგეგმილი 40,000-მდე მიწის ნაკვეთი, 40,000-ზე მეტი მიწის ნაკვეთია. აქედან რეგისტრაცია უკვე დასრულებულია 16,000 მიწის ნაკვეთზე, 5,000 ნაკვეთი არის გადაგზავნილი მუნიციპალიტეტებში. ეს არის საკმაოდ მასშტაბური პროცესი, საკმაოდ შრომატევადი და თქვენ იცით, რომ ამ კანონის მოქმედება გაგრძელდა 2019 წლის 1 ივლისამდე და ბუნებრივია მთელი ეს პროცესი ამ 12-ვე არეალში დასრულდება ამ წლის ივლისში. როგორია ასევე მინდა გკითხოთ სასამართლო დავების თემაზე ერთ-ერთი მთავარი დადებითი მხარე ასევე რეფორმის სახელდებოდა ეს რომ მოიკლებდა საჯარო არასამთავრობო ორგანიზაციები საუბრობენ პირიქით რომ არათუ მოიკლო არამედ იმ გადაცდომების გამო რაც პირველ ეტაპზე თქვა უშუალოდ ამზომნელ კომპანიებს ჰქონდა თქვა არასწორად ხდებოდა კონკრეტული მიწის ნაკვეთების აღრიცხვა კვეთ და საკუთრებების ხაზები თქვა ერთმანეთს და მე ამას პრობლემები მოყვა რა ინფორმაცია გაქვთ რამდენით შემცირდა ან გაიზარდა მიმართვიანობა სასამართლო
სასამართლოებში ამ საკითხს? ამ ეტაპზე ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ სასამართლო დავების რაოდენობა იმატა, ეს ასე არ არის. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რაც იყო თქვა. შემცირების დინამიკა იკვეთება აშკარად და გეტყვით რატომ. აქ არ მიმდინარეობს დაჩქარებული რეგისტრაცია, აქ არ არის რეგისტრაციის ესეთი ტიპი, როდესაც 4 დღეში სრულდება მთელი პროცესი, ხომ? როდესაც ჩვენ საუბრობთ მიწის ნაკვეთის რეგისტრაციაზე, აქ მნიშვნელოვანია, რომ განცხადებელმა მეზობლის მიწის ნაკვეთი არ მოიცვას თავისი ნახაზით, ხომ? ამ დროს ერთვება მუნიციპალიტეტი, რეგისტრატორი უგზავნის ინფორმაციას, აზომვით ნახაზზე დოკუმენტაციას მუნიციპალიტეტს. მუნიციპალიტეტი წარმოადგენელი ადგილზე გასულით მეზობლების გამოკითხვით ადასტურებს, ნამდვილად აქ გამოიყო თუ არა ამ პირს ეს მიწის ნაკვეთი. ეს ყველაფერი უზრუნველყოფს იმას, რომ ხდება არა დაჩქარებული, არამედ ხარისხიანი რეგისტრაცია, ესეთი ტიპის რეგისტრაცია, რომელიც გამორიცხავს მომავალში ქონებრივ დავებს, ეგრეთ წოდებულ ზედების და გადაფარვის დავებს და 1%-ზე ნაკლები ეს ასე ხდება ყველა შემთხვევაში, ანუ ასე მიდიან და ასე ხდება შემოწმება. პირადი მაგალითებიც გვაქვს არ შემოძავან ბევრი, როცა არავის არაფერი არ უკითხავს, ასე ვთქვათ, ისე მოხდა აზომა, მე როცა მოგვიანებით ადამიანებმა გადაწყვიტეს, რომ მე დაერეგისტრირებინათ მიწის ნაკვეთი, აღმოაჩინეს, რომ 2 წლის წინ როცა რეფორმა დაიწყო, დარეგისტრირება მოხდა, ვთქვათ, ადგილზე მოსვლის გარეშე, შემოწმების გარეშე და ასე დასრულდა, მე მეორე მხარეს უწევს სიარული მას გარკვევა და თვეობით იწელება. ეს ხანდახან წლებითაც კი თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ და რა შეიძლება უპასუხოთ, ვთქვათ, აი ამ ტიპის პრობლემებსაც არსებობს. ეს სიმოსრე ჩვენს ყველა კი, უშუალოდ მე ვერ ვიტყოდი, რომ ამ 3 წლის განმავლობაში რეგისტრირებული ნაკვეთები უშლის ხელს სხვა მესაკუთრეების უფლების რეგისტრაციას. ძირითადად ზედების და გადაფარვის დავები იკვეთება 2016 წლამდე არსებულ რეგისტრაციებთან მიმართებით. დოკუმენტაცია ყოველთვის ბუნებრივი არ იგზავნება მუნიციპალიტეტებში. მუნიციპალიტეტში დოკუმენტაცია იგზავნება მაშინ, როდესაც რეგისტრატორი ვერ დარწმუნდება, რომ ნამდვილად არის აზომვილი ის მიწის ნაკვეთი, რომელიც პირს მიწის რეფორმის დროს გამოიყო, ხომ? თორემ თუ მაგალითად პირს აქვს მიღება ჩაბარების აქტი, სადაც მითითებულია 3 ან 4 მეზობელი და მდებარეობით ნაკვეთი და მართლაც ამ მდებარეობით არის საზომვილი, ეს დოკუმენტაცია ბუნებრივია არ საჭიროებს მუნიციპალიტეტში გადაგზავნას. მაგრამ როდესაც საუბრობთ თქვათ სასოფლო-სამეურნეო სავარგულებზე, სადაც ყარი მიჯნები არ არის და ასე შემდეგ, იქ უკვე შესაძლებელია დაგჭირდეს მუნიციპალიტეტის დახმარება მიწის ნაკვეთის მდებარეობის სიზუსტის დადგენის მიზნებისთვის და ამ ეტაპზე, როდესაც მაგალითად არის ზედების შემთხვევები, ეს საქმეები ეგზავნება მედიატორ ნოტარიუსებს. დღევანდელი მდგომარეობით უკვე 1500-ზე მეტი მედიაცია დასრულდა წარმატებით, ეს არის 1500-ზე ნაკლები სასამართლო დავა და მედიაციის პროცესიც საკმაოდ შრომატევადი პროცესია და ნოტარიუსები ცდილობენ მოარიგონ მოდავე მხარეები. აუხსნან, რომ მთელ რიგ შემთხვევაში ეს გამოწვეულია ძველი ელექტრონული ხაზების არასწორი დატანი თავის დროზე, არასწორი აზომვითი ნახაზებით, ხომ? იყო შემთხვევები ადრე, როდესაც ამზომველები საერთოდ არ გადიოდნენ ადგილზე და ოფისიდან ხდებოდა აზომვითი ნახაზების 2016 წლის შემდეგაც ბატონო ვახტანგ, როცა არც მიდიოდნენ და არც ხდებოდა კონტროლი. უშუალოდ თქვა პირადი გამოცდილება გვალაპარაკებს ამ ყველაფერს და გარშემო არსებული მაგალითები, როცა ისე მოხდა დარეგისტრირება, როცა არც კი მივიდნენ ადგილზე და მე როცა გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ თვითონ გავგეკეთებინეთ და მოხდა, ეს აღმოჩნდა, რომ ძალიან დიდ პრობლემებთან და თვეობით და თითქმის წლებთან იყო. რატომ ხდება, თქვა, ანუ რამდენი ხანი ჭირდება თითოეული ნაკვეთის დარეგისტრირებას და რატომ ჭიანურდება ეს, რომ ერთ-ერთი მთავარი კითხვა და თქვა შენიშვნა მოქალაქეებს მხრიდან უკავშირდება ამასაც, რომ ძალიან ბევრი ხანი, დიდი ხანი მიმდინარეობს ეს პროცესი, რასთან არის დაკავშირებული მესმის, რომ თქვა საბუთების მოძიება და ეს ძველი პროცესია და დიდი ხნის ალბათ დროს საჭიროებს, მაგრამ დაახლოებით რა პერიოდი ჭირდება და რამდენი ხანი გრძელდება თითო პროცესი. პირველ რიგში პირველ ნაწილს შევეხები, რაც ეხება არასწორად აზომილ მიწის ნაკვეთებს, ახალმა კანონმდებლობამ საჯარო რეესტრის მიწის უფლება ადგილზე გადაამოწმოს წარმოდგენილი აზომვითი ნახაზი და იყო შემთხვევები, როდესაც საჯარო რეესტრმა გადაამოწმა ეს აზომვითი ნახაზები და იმის გამო, რომ ის არ იყო შედგენილი სწორად, არ შეესაბამებოდა ადგილზე არსებულ მდგომარეობას, რეგისტრატორმა პირდაპირ უარი უთხრა დაინტერესებულ პირებს ასეთ რეგისტრაციაზე და შემდგომში
შემთხვევაში დაინტერესებულ პირებს მოუწიათ ხელახლა შეეკვეთათ აზონითი ნახაზი, რომელიც იქნებოდა რეალურ მდგომარეობასთან შესაბამისი. ამ კუთხით მარეგისტრებულ ორგანოს ბუნებრივი აქვს კონტროლის ბერკეტი და ამ კონტროლს ახორციელებს. რაც შეეხება ცალკეულ მიწისნაკვეთთან დაკავშირებულ წარმოების ვადას, ეს არის ინდივიდუალური. ეს არის დამოკიდებული თავად საქმის შინაარზე, ხომ? არის შემთხვევები, როდესაც საქმეში არის მხოლოდ ერთი ან ორი უფლების დამდგენი დოკუმენტი, ეს დოკუმენტი იძლევა სრულყოფილ ინფორმაციას ნაკვეთის მესაკუთრის, ასევე მისი მდებარეობის შესახებ და ასეთი რეგისტრაცია ზოგადად სრულდება მალევე, 4 სამუშაო დღეში. მაგრამ საქმეების უმეტესობა არის ისეთი, რომ საქმე საჭიროებს კომპლექსურ კვლევას. პირველ რიგში საჯარო რეესტრი ითხოვს ინფორმაციას ეროვნული არქივიდან. მაგალითად, თუ პირს აქვს მიღება ჩაბარების აქტი, ეს არ ნიშნავს, რომ მესაკუთრი არის მხოლოდ ის პირი, ვინც ამ აქტში წერია. ეს მიწისნაკვეთები გამოიყო კომს, ხომ? შესაბამისად რეგისტრატორს აქვს გამოსაკვლევი კომლის მდგომარეობა. ძიმე მემკვიდრეობის შედეგია. არის შემთხვევები, როდესაც დოკუმენტებში არის მთელი რიგი ხარვეზები, აკლიან ბეჭედი ან ხელმოწერა და ასე შემდეგ. ასეთ შემთხვევაში შეიძლება ჩვენ გადგეს საგადასახადო დოსიები, რაც შემოსავლების სამსახურში ინახება. და ასეთ შემთხვევაში ვადა რამდენი ხანია? ზოგადად ჩვენ ვიღებთ 10 სამუშაო დღის ვადაში პასუხს სხვა უწყებებიდან. ეხლა თუ მოხდა ისე, რომ პირს ფაქტობრივად უფრო დიდი მიწისნაკვეთი უკავია და ასეთი თქვათ უფრო დიდი მიწისნაკვეთი იქნა აზომილი და არ ყოფნის დოკუმენტი, იქ უკვე ხდება რეგისტრაცია ნაკვეთის იმ ნაწილი, სადაც დოკუმენტი საკმარისია, დანარჩენი ნაწილი ეგზავნება აღიარების კომისიას, ხომ? აღიარების კომისიაში გადაგზავნილი საქმეების რაოდენობა საკმაოდ ბევრია და ჩვენ საჯარო რეესტრით მოქალაქეებთან ერთად ველოდებით აღიარების კომისიის გადაწყვეტილებას. ასევე მინდა გითხოთ ხარჯთან დაკავშირებით. სამთავრობო სექტორის მთავარი კითხვაც ასევე როგორც მედიის უკავშირდება, რა ხარჯი გაწია სახელმწიფო თქვა ამ რეფორმის ვარგებში, რამდენად ძვირი ჯდება ეს პროცედურა უშუალოდ სახელმწიფოს მოქალაქეებისთვის ცალკე აღებულად, რომ უშუალოდ ძალიან ბევრი დაგვიჯდება. თქვენ შემთხვევაში სახელმწიფოს რამდენად ძვირი უჯდება ეს ყველაფერი? შედეგები და ხარჯები რო შევაჯამოთ. დაახლოებით აქ ხარჯი არის ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ იმ თანხაზე, რომელიც დაზოგა თავად მოქალაქემ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. ეს საუბარია დაახლოებით 33 მილიონ ლარზე მეტი ამ პერიოდის განმავლობაში, ჯამურად რომ ვთქვათ. მთელი ეს პროცესი მოქალაქისთვის არის სრულიად უფასო და უსასყიდლო, მას არ უწევს ვთქვათ ეროვნული არქივისთვის თანხის გადახდა, სხვა ტიპის იგივე სანოტარო მედიაცია ევროპის სახელმწიფოებში არის საკმაოდ ძვირადღირებული სერვისი, ესეც უფასოდ ხორციელდება. აღიარების მიწისნაკვეთის აღიარების შემთხვევაში მუნიციპალიტეტისთვის არ ხდება თანხის გადახდა, როგორც ეს ადრე ხდებოდა, ეს პროცესიც უფასოა. ამიტომ კომპლექსურად ორიენტირი აღებულია იმაზე, რომ მოქალაქემ დაზოგოს თანხა, მოქალაქისთვის იყოს ეს პროცესი შეღავათიანი და ძიმეთვირთად არ დააწვეს და პირიქით ეს ემსახურება რეგისტრაციის წახალისებას, ემსახურება იმას, რომ მომართვიანობა გაიზარდოს და რა შეიძლება მეტი მიწისნაკვეთი დარეგისტრირდეს ამ პერიოდში. სახელმწიფოს ხარჯზეც რა თქვა, მესმის რომ მოქალაქეებისთვის კომფორტულია, სახელმწიფოსთვის რამდენად ძვირია, რა არის ის თანხა, რასაც სახელმწიფო იღებს ამ რეფორმის ფარგლებში? აქ აი როგორც გითხარით, ეს არის გამოთვლილი არის ის თანხა, რომელიც იქნა დაზოგილი მოქალაქეების მხრიდან. ეს არის დაახლოებით 33 მილიონი ლარი, რაც არ გადახდილა. ეხლა რაც შეეხება თქვათ იგივე ჩვეულებრივ მუშაობს, ხომ ყველა უწყება თავის თანამშრომლებთან, აქ არის სახელმწიფო ხარჯი, საოფისე ხარჯი და ასე შემდეგ. ანუ ეს ხარჯი ისედაც არსებობდა მანამდეც და მის გარეშეც. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. იმედია რეფორმა წარმატებულად დასრულდება, შესაძლოა კიდევ გადავადდეს კიდევაც იმ რიცხვებიდან გამომდინარე, რაც თქვით 45%, რადგან სახელმწიფოს ორიენტირია, რომ მოქალაქეების ხარჯი იყოს ნაკლები, შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ეს პროცედურა კიდევ გაგრძელდეს, მაგრამ იმედია მოქალაქეები უფრო მეტი აქტიურობით მოგმართავენ და უფრო მეტი მიწისნაკვეთი დარეგისტრირდება. ვახტანგ ბოხაშვილი, საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს იურიდიული დეპარტამენტის ადმინისტრაციული წარმოების სამსახურს სტუმრობდა საქმიანი დილის დღევანდელ ეთერში. მადლობა თათიას, ბატონ ვახტანგთან საუბრისათვის და იმ ინფორმაციისათვის, რომელიც ამ ბლოგში შევეცათ, რომ მაქსიმალურად მოგუწოდებინა თქვენთვის. კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო გელოდება სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. გურიის სამ სოფელში 4,5 მილიონი ლარი დაიხარჯა, საუბარია ჯუმათზე, ძიმითსა და ლაითურზე.
მაგრამ მათ აქ ცხოვრებ ოჯახებს თავრობა წყალს დაჰპირდა, მაგრამ დაჰპირდა ერთია. დღემდე მათი ონკანები მაინც დამშალია. რატომ? იმიტომ რომ შესრულებული სამუშაოები თავიდანვე არ იყო ეფექტურად დაგეგმილი, შემდეგ კი დასრულებული პროექტების ხარისხიც არავის შეუმოწმებია. შესაბამისად, ხან მილების კდებოდა, ხან საკაჩი სადგური ითიშება. ხანაც რეზერვუარის კედელი ვერ აკმაყოფილებდა მოთხოვნას. ინფორმაციას პორტალი iFakti ავრცელებს, ჩვენ მივყვებით ამ თემას კოლეგებთან და თემის სხვა მონაწილეებთან ერთად. პოლონური კომპანია გემბიაკ მიქსტაკი, იმედია სწორად გამოვთქვი, თუ არა და შემისწორებენ კოლეგები აწარმოეს საქართველოსთან. საქართველოში ეს კომპანია ინვესტიციების განხორციელებას გეგმავს და როგორც სააგენტო აწარმოეს საქართველოში გვაცნობებს, კომპანია ქუთაისში სამშენებლო და საგზაო ინფრასტრუქტურისთვის საჭირო პროდუქციის მწარმოებელი ქარხნის აშენებას აპირებენ. მოკლედ ხიდურელის სააგენტო ტონუს არაგდებს, ჩვენს ფორმაში ვყავართ. კარგია, მივყვებით ამ თემასაც და სხვა პროექტების შესრულებასაც. იამაიკაზე მორიგი რეკორდი დამყარდა, ამჯერად ლატარეაში, რომელშიც ადგილობრივმა 158 მილიონ 400.000 დოლარი მოიგო. დავხედე ბილეთს, ტუალეტში გავიქეცი და სარკეში ვყვიროდი რომ გავიმარჯვე. მას შემდეგ გული 3 დღე მტკიოდა. პატარა ბიზნესი მაქვს, რომელიც მინდა რომ დიდი გახდეს და ასევე მინდა რომ დიდი სახლი ვიყიდო, ძალიან მომწონს რომ ფული მაქვს, თქვა გამარჯვებულმა. მაგრამ ეს არ არის ყველაფერი. ხედავთ ინფორმაციას ქართული ტაბულა ავრცელებს და გვამცნობს რომ იამაიკელმა კაცმა, რომელმაც ლატარიაში არნახული 158 მილიონ 400.000 დოლარი მოიგო, ჩეკის აღებისას კამერებთან საშინელებათა ფილმის, ანუ კივილის ნიღბით გამოჩნდა. მისი თქმით, ნიღბის გაკეთების მიზეზი, აბა თუ მიხვდებით, ოჯახის წევრებისგან დამალვა იყო. კაცი გვარად კემბელი ჯილდოს ასაღებად 54 დღის განმავლობაში არ მიდიოდა. ლატარიის წესების მიხედვით, იამაიკის ლატარიის წესების მიხედვით კი თუ ფულის აღება 90 დღეს გადააცილა, გამარჯვება კი უქმდება. ასეა მეგობრებო, ზოგჯერ შეიძლება 158 მილიონიც მოიგო სჩემტა. ხო და მინიმუმ იმ სჩემტას გისურვებთ 400.000 დოლარი რომ არის. თან ისე რომ არათუ ოჯახისგან, არავისგან გქონდეთ დასამალი და პირიქით იამაყოთ თქვენი ბარაქით და სიმდიდრით, რასაც გულით და სულით გისურვებთ. ეხლა უკვე ანა ლაპიაშვილის დროა, რომელიც ისეთ მომგებიან თემაზე, როგორც იამაიკაზე ლატარია ვერ ისაუბრებს, მაგრამ შეეცდება რომ ჩვენ საპენსიო დანაზოგებს ცოტა რაღაცა იმედის მომცემი ელფერი შევმატოს და როგორ ამასაც გავარკვევთ. თლად ჩემს ხელში არის, მაგრამ ის თუნდაც ვთქვით რომ ჩვენი საპენსიო დანაზოგები ჯერჯერობით ამ ლატარის ჯეკპოტის მოცულობას ვერ უდოლდება. ხო, მაგრამ გამოჩნდა მაჭავარიანი და დეპოზიტზე ძალიან საინტერესო ამბავთან დაკავშირებით გააკეთა განაცხადი. აქამდე ვიცოდით რომ არ ქონდა მთავრობას იმის უფლება რომ საპენსიო დანაზოგები სადმე რომელიმე ბანკში განეთავსებინა დეპოზიტებზე, მაგრამ აი რა მოხდა გუშინ. მაჭავარიანი ამბობს, რომ თანხები, რომელიც აკუმულირებულია საპენსიო ფონდში, დეპოზიტებზე განთავსდა. მისი თქმით, არასწორია ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ საპენსიო ფონდში აკუმულირებული თანხები ინფლაციის შედეგად წონას კარგავს. მინისტრმა თქვა ისიც, რომ ფულის დეპოზიტად დადება არ არის ბიზნეს მოდელი, უნდა მოხდეს საომავლოდ მისი განთავსება საინტერესო, მაგრამ დაცულ პროექტებში, თუმცა ამაზე საბოლოო გადაწყვეტილებას დამოუკიდებელი საინვესტიციო საბჭო მიიღებს, რომელიც უახლოეს პერიოდში ჩამოყალიბდება. სპეკულაციები რომ ეხლა იქ ფული დევს, ან იკარგება, ან ინფლაციას განიცდის, ესე არ არის. იმიტომ რომ დაწყებული იმით რომ თავისთავად დანაზოგი, თქვენს მიერ გაგებულ დანაზოგი პრაქტიკულად ორჯერ მეტად ესე ვთქვათ გემატებათ მომენტალურად, გარდა ამისა, გასაკროლია სრულად
წლიური ინფლაცია აბსოლუტურად იქნება გათვალისწინებული. ეხაც მე მგონი დეპოზიტზე განთავსდა, არ ვიცი, კითხეთ ეკონომიკის მინისტრს, ესე იყო, მე მახსოვს, დეპოზიტზე მოხდა უკვე განთავსება თუ არ მეშლება, გუშინ წინდელიდან დიახ თანხებს, რომელიც პრაქტიკულად ინფლაციას როგორც ვინ უნდა დაფარავს. თუმცა ეს არ არის ბიზნეს მოდელი, უნდა მოხდეს სამომავლოდ მათი განთავსება უფრო ესე ვთქვათ საინტერესო, მაგრამ დაცულ პროექტებში. ამაზე არ იხედვა, თუმცა ეს საბოლოო ჯამში იმ საინტერესო საბჭომ უნდა ქნას, რომელიც უნდა იყოს რასაკვირველია დამოუკიდებელი. საპენსიო ფონდთან დაკავშირებით სხვათა შორის გუშინ გიორგი ქობულიასაც ბევრი კითხვა დაუსვეს იმ საკომიტეტო განხილვისას, რომელიც საკანონმდებლო ორგანოში გაიმართა. საინტერესო დისკუსია იყო და ბევრ სიახლეს წაიკითხავდით ამ კითხვა-პასუხის რეჟიმში მოყოლილი ამბებიდან BMG-ის მკითხველები. სად განთავსდა ეს დეპოზიტები? ამასთან დაკავშირებით ჩვენ ვცადეთ, რომ თემას მივყოლოდით. ბანკების დეპოზიტებზე 25 მილიონი ლარის საინვესტიციო შენატანების განთავსება დაგვიდასტურა საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელმა და ლევან სულგულაძე ამბობს, რომ ორი დღის წინ სააგენტო მიიღო თანხმობა ეროვნული ბანკისაგან, რომ ნომინალური მფლობელობის ანგარიში განთავსებული საპენსიო შენატანები დეპოზიტზე სარგებლის დარიცხვის მიზნით გადაეტანათ. სულგულაძე BMG-სთან ამბობს იმასაც, რომ ჯამში საუბარია 25 მილიონ ლარზე, რომელსაც 6%-მდე სარგებელი დაერიცხება, თუმცა რომელ ბანკში მოხდა ამ თანხის განთავსება, ეს სულგულაძეს არ უთქვამს. დარჩენილი 25 მილიონი ლარის საპენსიო შენატანები კი კვლავ ხაზინის ანგარიშზეა განთავსებული. მამკა ბახტაძის განცხადებით კი გაზპრომ ექსპორტთან ახალი ხელშეკრულების გასაფორმებლად საქართველოს მთავრობა მოლაპარაკებებს მოკლე ვადაში დაასრულებს. მისი თქმით, ქვეყანამ უნდა გაეუმჯობესოს თავისი პოზიციები ხელშეკრულებაში და რა თქმა უნდა ამოსავალი წერტილი არის ეროვნული ინტერესები, ენერგოდამოუკიდებლობა და უსაფრთხოება. 2017 წლიდან საქართველოს გაზის ტრანსპორტირების კომპანიასა და გაზპრომ ექსპორტ შორის ახალი კონტრაქტი შევიდა ძალაში, რამაც რუსეთთან სომხეთში ბუნებრივი გაზის ტრანზიტის პირობები შეცვალა. მანამდე საქართველოს სატრანზიტო მომსახურებისათვის საფასურს ნატურით ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე გატარებული ბუნებრივი გაზის 10%-ის სახით იღებდა. ამ თემასთან დაკავშირებით პრეტენზიები ისმოდა გუშინაც საპარლამენტო უმცირესობისაგან და ზოგადად ოპოზიციის წევრების მხრიდან. რაც შეეხება ეკონომიკის სამინისტროს პოზიციას, გიორგი ქობულიამ და მისმა მოადგილეებმა გუშინ განაცხადეს, რომ მოლაპარაკებები ხელშეკრულების ახალ ეტაპთან დაკავშირებით მიმდინარეობს. რაც შეეხება ხელშეკრულების დეტალურ შინაარსს და ინფორმაციას, სხვათა შორის გიორგი ქობულიასგან მოვისმინეთ დაპირება, რომ ის კონკრეტული კომიტეტის ფორმატში მას შემდეგ რაც შეთანხმება შედგება, დეპუტატების ნაწილს ამ შეთანხმების შინაარსს გააცნობს. გუშინვე საკანონმდებლო ორგანოში მოხსენებით, როგორც გითხარით, ეკონომიკის მინისტრის სხვადასხვა თემით წარდგა. 2019 წლის სამოქმედო გეგმაზე საუბარი ეკონომიკის მინისტრმა მთავრობის ეკონომიკური განვითარების სტრატეგიაზე საუბრით დაიწყო, რომლის მიზანიც ქობულიას განმარტებით უმუშევრობის დონის შემცირებაა, ქვეყნის საექსპორტო პოტენციალის გაზრდა და ინოვაციებსა და ტექნოლოგიებზე დამყარებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვა. ამ მიზნების მისაღწევად კი საჭიროა მთელი რიგი გამოწვევების დახვეწა. ქობულიას აზრით ამ გამოწვევებს შორის უმნიშვნელოვანესი საქართველოს სატრანზიტო დერეფნის ეფექტურობის ზრდა, საქართველოში წარმოებული პროდუქციის ხარისხის გაზრდა და ევროპულ სტანდარტებთან მიახლოვება, სამუშაო ძალის კვალიფიკაციის ზრდასთან და ფინანსებზე ხელმისაწვდომობის გაუმჯობესებასთან ერთად, რაც ინვესტორებისათვის ბიუროკრატიული ბარიერების მოხსნას განაპირობებს. ხდება გადავიდეთ მეორე საკითხზე. გამოწვევა არის ფინანსებზე ხელმისაწვდომობა. ანუ ჩვენ ეს ყველა ვიცით ეს პრობლემა, რომ არის მთელი რიგი ბიზნესები, რომელიც შეიძლება განვითარდეს, მაგრამ ვერ ვითარდება, იმიტომ რომ ან ზედმეტად ძვირი არის კრედიტი მათთვის, ან კრედიტს ბანკი არ აძლევს, რადგანაც არ აქვთ კოლატერალი, რომელიც შეიძლება ბანკში ჩადო. შემდეგი დიდი გამოწვევა აგრეთვე არის ინვესტორების მოზიდვა და ხელშეწყობა. კი, ჩვენ ვერ მუშაობდით წლების მანძილზე იმაზე, რომ ინვესტორებისთვის ხელი შეგვეწყო, მაგრამ ის სისტემები და პროცესები, რომლებიც ჩვენ დღეს გვაქვს, მაინც არის ზედმეტად ბიუროკრატიზირებული, არ არის კარგად კოორდინირებული და ჩვენ თვლით, რომ ჩვენ ინვესტორების მოსაზიდად და ხელშესაწყობად ბევრი უკვე გასაკეთებელი. გიორგი ქობულიამ ქვეყნის წინაშე არსებული გამოწვევების ჩამონათვალისას ისაუბრა რამდენიმე მიმართულებაზე ენერგეტიკის დარგთან დაკავშირებით. მინისტრმა აღნიშნა, რომ წელს არაერთი ჰიდროელექტროსადგურის ექსპლუატაციაში შესვლა დაგეგმილი. ასევე მთავრობა განახლებადი ენერგიების ათვისების ხელშეწყობას და თავისუფალი ბაზრის დანერგვას გეგმავს. გმავთ
რა თქმა უნდა განახლებადი ენერგიების კიდევ უფრო სტიმულირებას, წინ წაწევას. ამიტომ ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვექნება მიღებული რამოდენიმე კანონი და აგრეთვე შესაძლისი კანონმდებლობარი აქტები განახლებადი ენერგიების სტიმულირების თვალსაზრისით. ჩვენ გეგმავთ აგრეთვე გაზის შესყიდვების სისტემის ოპტიმიზირებას, რაც მოგცემს საშუალებას დივერსიფიკაცია გავაკეთოთ გაზის შესყიდვების, რომ შექმნათ უფრო მეტი კონკურენცია გაზის ბაზარზე, რაც ვიცით არა ერთ-ერთი პრობლემა დღეს საქართველოში. გაზის ბაზარზე კონკურენციის შექმნა, ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ხელს შეუწყობს გაზის ტარიფების შემცირებას და ოპტიმიზირებას, რაც აგრეთვე წაადგება არა მარტო მოსახლეობას, არამედ ძალიან წაადგება ჩვენ ბიზნესებს. ჩვენი ბიზნესები დღესდღეობით იხდიან ფასს გაზში, რომელიც მათ უშლის მათ საექსპორტო კონკურენტუნარიანობის აწევაში, იმიტომ რომ დიდღირებულებაზე მოქმედებს. თხილი გაძვირდა. კერძო თხილის ფასი ბოლო რამდენიმე თვეა რაც იზრდება, ამასთან დაკავშირებით BMG-ის თხილის ექსპორტიორთა ასოციაციის ხელმძღვანელი უდასტურებს ინფორმაციას და ლევან ქარდავა აღნიშნავს, რომ ჩასაბარებელი თხილის ფასი საქართველოში 3 ლარიდან 5 ლარ და 50 თეთრამდე მერყეობს. ასეთ ბაზარზე 2 ლარიანი თხილი აღარ არის. ფერმერებმა შედარებით დაბალი ხარისხის თხილი მისი თქმით, რომელიც 2 ლარად იყიდებოდა, მოიშორეს და სექტემბერ-ოქტომბერში ამოყიდეს, აღნიშნავს ქარდავა, რაც მისი თქმით იმას ნიშნავს, რომ დღეს ბაზარზე თხილის ფასი დაახლოებით 6 ლარამდეა. ქართულ დელტასა და ავსტრიული როზენბაუერის სახანძრო და სამაშველო ავტომობილების პირველი პროტოტიპების წარდგენა კი 2019 წლისათვის იგეგმება. BMG-სთან, GPS-სთან დელტაში აღნიშნავენ, რომ სამხრივი პროექტი აქტიურ ფაზაშია. პროექტის ფარგლებში სახანძრო და სამაშველო აღჭურვილობის მწარმოებელი ავსტრიული კომპანია სუპერსტრუქტურას ქმნის. დელტა კი ამ პროექტში შანსების გაძლიერების მიმართულებით არის ჩართული. პროექტის საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის დაკვეთით, დელტას საწარმოო ბაზარზე სახანძრო და სამაშველო აღჭურვილობის მწარმოებელ უმსხვილეს ავსტრიულ კომპანია როზენბაუერთან თანამშრომლობით ხორციელდება. რუსთავის მეტალურგიულმა ქარხანამ კი შეერთებული შტატების უდიდეს ნავთობ კომპანიასთან ExxonMobil-თან მილების მიწოდებაზე წინასწარი შეთანხმება გააფორმა. ქარხანამ ამერიკაში მილების ექსპორტი შარშან დაიწყო. ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ფოლადის ნაკეთობების იმპორტზე შემოღებული შეზღუდვის მიუხედავად, რუსთავის ფოლადი ქვეყანაში ექსპორტს განაგრძობს. გაყიდვები ფართოვდება რეგიონის ქვეყნებშიც. კომპანიამ მკაცრი კონკურენციის პირობებში ხელშეკრულება გააფორმა უკრაინის სახელმწიფო გაზის მომოპოვებელ კომპანიასთანაც. რუსთავის მეტალურგიული ქარხანა მილების ყიდის ევროკავშირში ბოლო წლებია და რეგიონში რამდენიმე ბაზარზე საქმის კურსთან საუბარში მათ აღნიშნებს, რომ ამ ხელშეკრულების მიუხედავად, რომელიც ExxonMobil-ის მომარაგებას გულისხმობს, მათთვის პრობლემები მაინც რჩება და რაც შეეხება გაჩერებული ქარხნის ნაწილის აღდგენას, ამასთან დაკავშირებით ინფორმაციას უახლოეს მომავალში განაახლებენ. მექანიზაციის მიწის რეგისტრაციის და პროფესიული გადამზადების სოციალური პროგრამები ჭუბერსა და ნაკრაში კი უახლოეს მომავალში ამოქმედება. რა პრობლემები აწუხებს ადგილობრივ მოსახლეობას და რა ფაზაშია ნესკრა-ჰესის მშენებლობა, ამას ლევან თაღიაშვილი მოგვიყვება. სვანეთში კერძო ჭუბერსა და ნაკრაში, სადაც ნესკრა-ჰესის პროექტი ხორციელდება, მოსახლეობას რამდენიმე პრობლემა აწუხებს. ეს არის მძიმე ტექნიკაზე წვდომა, რომელიც საგზაო ინფრასტრუქტურასთან არის დაკავშირებული, მამაპაპისეული ადგილების დაკანონება და ასევე კვალიფიკაციის არქონა, რის გარეშეც დასაქმება საკმაოდ ჭირს. ნესკრა-ჰიდროსოციალური პროექტები სწორედ ამ პრობლემების გადაჭრას შეეცდება. მოსახლეობასთან საკონსულტაციო შეხვედრები უკვე გაიმართა და სამივე სოციალური პროგრამა თებერვალშივე ამოქმედება. მათში მონაწილეობა კი ნებისმიერ მსურველს შეეძლება. ნესკრა-ჰიდრო ადგილობრივებს მიწის კვლევას, საველე სამუშაოს, მიწის ნაკვეთის აზომვასა და ინვენტარიზაციას თავაზობს, რის შემდეგაც მოქალაქეებს სხვადასხვა ბიუროკრატიული საფეხურების გავლა აღარ მოუწევთ. მიწის რეგისტრაციის პრობლემა ხეობაში დიდი ხანია დგას. მერის განცხადებით, მოსახლეობის მხოლოდ 10%-ს აქვს მამაპაპისეული მამული დაკანონებული. 10%-ს არ აქვს გაფორმებული, მე მინდა გითხრათ მიწის მათივე საკუთრებაში არსებული მიწის ადგილები შეიძლება დღეს სადაც სახლი უდგათ ის გაიფორმონ, მაგრამ დანარჩენი მიწის ნაკვეთები ვერ იფორმებდნენ და ფინანსურადაც ძალიან უჭირთ. საჯაროობა მაქსიმალურად ისინი აქცევენ ყურადღებას საჯაროებას და სწორად გაზომვას, რომ მათ ერთხელ და სამუდამოდ უკვე ამ ცივილიზებულ 21 საუკუნეში მათ უკვე მოსარგებლები კი არა, მოსაკუთრეები გახდნენ მათივე მიწები. შესაბამისად ჩვენ დაგვჭირდება რომ მცირედ დახმარება ალბათ იუსტიციის სამინისტროსგან, იმიტომ რომ გაგვიადვილონ ეს მიწის რეფორმა.
ნესკრას ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობის აქტიურ ფაზაში შესვლისას 1000-ზე მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნება. გამომდინარე იქიდან, რომ კომპანიის გადაწყვეტილებით პრიორიტეტი ადგილობრივ მოსახლეობას მიენიჭება, ჭუბერისა და ნაკრას ხეობის მცხოვრებლებს საზოგადოებრივი კოლეჯის სპექტრის მიერ შექმნილი მოკლევადიანი კურსი დაეხმარება, რომ მათი კვალიფიკაცია საერთაშორისო მშენებელი კომპანიების სტანდარტების შესაბამისი გახდეს, რაც მათ მომავალს უზრუნველყოფს. ამ პროგრამების განხორციელება პირველ რიგში განპირობებული იყო თვითონ მოსახლეობის ინტერესით და მათ მიერ გამოხატული მოთხოვნებით და ჩვენ ამ მოთხოვნებიდან შევარჩიეთ ამ ეტაპისთვის 3 ყველაზე საჭირო პროექტი, ასე ვთქვათ, ეს პირველი როგორც მოგეხსენებათ არის მექანიზაციის პროექტი, რაც გულისხმობს ადგილობრივი მოსახლეობისთვის ჩვენს ხელთ არსებული ტექნიკით დახმარებას. მეორე პროექტი გულისხმობს მათ მფლობელობაში არსებული მიწების აზომვითი ნახაზების მომზადებას შემდგომში რეგისტრაციის მიზნით და მესამე და ასევე მნიშვნელოვანი პროექტი ეს გახავთ ტრეინინგების პროექტი, რომელიც უზრუნველყოფს მოსახლეობის ადგილობრივი მოსახლეობის პროფესიულ განათლებას და კვალიფიკაციის ამაღლებას. ადგილობრივები ჩვენთან საუბრისას ძირითად აქცენტს უსაფრთხოებაზე აკეთებენ. მათი თქმით, სოციალური პროგრამების საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებას და იმიგრანტების დაბრუნებას შეუწყობს ხელს. თუმცა პირველ რიგში ადამიანებისა და მთლიანად ხეობის უსაფრთხოებაა მათთვის პრიორიტეტული. ჩვენს ხეობას და ჩვენი ხეობის მოსახლეობას აინტერესებს პირველ რიგში, რამდენად უსაფრთხო იქნება ეს პროექტი და ყველაფერი, რაც ამ პროექტს ეხება, უბრალოდ წვრილმადან დაწყებული, უნდა იქნას აქ ყველაფერი გათვალისწინებული, რომ ამ პროექტს არ მოხდეს რაიმე ესეთი სავალალო შედეგი. ჩვენ ეს პროექტი იმისთვის გვინდა და ეს პროგრამები რომ შეწყდეს ამ სოფლიდან მიგრაცია ახალგაზრდობის დამკვიდრდეს ამ სოფელში ხალხი, მოღონიერდეს სოფელი, გაძლიერდეს ინფრასტრუქტურა. ეს პროგრამები, რომლებიც სტარდება, ჩემი აზრით, აუცილებლად დიდ როლს იქონიებს მოსახლეობის ცხოვრებაში, იმიტომ რომ სოფელში სადაც განვითარების სხვა გზა არ არსებობს, ეს პროექტები აუცილებლად იქნება რაღაც ძალიან დიდი და წაწევს წინ და ცნობიერების დონეც მაღლდება გარკვეულწილად ამ შეხვედრებით. ამჟამად ჭუბერში ნესკრა ჰესის მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს. მოსახლეობას სოციალურ პროექტებში ჩართვა კი უახლოეს მომავალში შეეძლება. შვედეთის მთავრობის მხარდანჭერით საქართველოში ახალი პროექტი ქართული ბიზნესი ახლოს ევროპასთან იწყება, რომელსაც ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრი სააგენტო აწარმოებს საქართველოსთან თანამშრომლობით იწყებს. მისი მიზანი მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერა, მათი ცნობადობის გაზრდა და ევროპის ბაზარზე ინტერნაციონალიზაციის ახალი შესაძლებლობების შექმნა იქნება. 3 წლიანია ჯამში პროექტი, რომლის ბიუჯეტი $2,300,000-ია. მასშტაბებზე წარმოდგენა უკეთ რომ შეგექმნათ, ვიდრე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს, მოკლედ გეტყვით, რომ პროექტში 100 კომპანია ჩაერთვება, რომლებიც საინფორმაციო და საკომუნიკაციო ტექნოლოგიების ბიზნეს კონსალტინგის, ინტერიერის დიზაინის, არქიტექტურის და 2 ახალი პროექტის ფარგლებში შერჩეული მიმართულებით იმუშაობენ. რა დამატებითი კრიტერიუმებით მოხდება ბენეფიციარების შერჩევა და ზოგადად რას მოიცავს პროექტი, ვინ თუ არა ნინო ევგენიძე, EPRS-ის აღმასრულებელი დირექტორი მეგობრობა ამას დეტალურად. ნინო დილა მშვიდობისა, მოგესალმებით. საინტერესო კვირა იქნება EPRS-თვის მორიგად და პარასკევი განსაკუთრებით გამორჩეული. რას იწუნება, რას მოიცავს და რა მიმართულებაზე არის ამჯერად საუბარი, მეტყვი ეხლა დაფინანსების კომპონენტი გაჩნდა მცირე და საშუალო მეწარმეები, ბევრი საინტერესო სიახლე არის და რას მოიცავს, მოდი ავხსნათ მაყურებელს კარგად. მოკლედ ჩვენი ასე ვთქვათ 2 წლიანი მუშაობა შვედეთთან და შვედეთის მთავრობასთან წარმატებით დაგვირგვინდა გასული წლის უკვე ნოემბერ-დეკემბერში, იმიტომ რომ ძალიან ისე სკრუპულოზურად უდგებოდნენ სწორედ ისეთი კომპანიების და ისეთი დარგების შერჩევას, რომელსაც ანუ გრძელვადიან პერსპექტივაში, ასე ვთქვათ, შეუძლია სამუშაო ადგილების შექმნა, სიღარიბის დაძლევა და უფრო მეტად რო იყოს, ასე ვთქვათ, ინტელექტუალურ ბიზნესებზე ორიენტირებული, იმიტომ რომ ჩვენი ორგანიზაცია ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრი იმ ეკონომისტთა, ასე ვთქვათ, გუნდს განეკუთვნება, ვისაც დღესაც წამს რომ სოფლის მეურნეობა არ არის ქვეყნის გადარჩენის ერთადერთი. ხო, ამიტომაც იქნა ეს 3 სექტორი შერჩეული, როგორც თქვენ აღნიშნეთ, საკომუნიკაციო და საინფორმაციო ტექნოლოგიები, ბიზნეს კონსალტინგი და არქიტექტურა და დიზაინი და ასე ვთქვათ ინტერიერის დიზაინი. ჩვენ ფიქრობთ, რომ
რომ ეს ის სექტორები და მართლაც აი ძალიან დაწვრილებითი კვლევის შედეგად მივედით ამ დასკვნამდე, რომ ეს ის სექტორებია, რომელთაც მართლაც აქვთ, ასე ვთქვათ, პოტენციალი იმისა, რომ ეს სექტორები გავიდეს, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ბაზრებზე და პოვოს, ასე ვთქვათ, იქ მეტი შესაძლებლობების დაგროვება შეძლოს, იმიტომ რომ ევროკავშირის და ეს DCFTA, რაც თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება, რაც ევროპასთან გვაქვს, უნიკალურ შესაძლებლობას იძლევა ამ კუთხითაც, იმიტომ რომ ჩვენი ამ, ასე ვთქვათ, დახმარებების შედეგად 3 წლის განმავლობაში, რასაც ჩვენ განვახორციელებთ და დავეხმარებით ამ კომპანიებს, მისცემს მათ იმის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობას და გარანტიას, რომ მოხვდნენ და მიიღონ საერთაშორისო ტენდერებში მონაწილეობა. დღეს მათ არც იციან ესეთ შესაძლებლობა რო აქვთ და შეუძლიათ, ასე ვთქვათ, მონაწილეობა მიიღონ ევროკავშირის, ასე ვთქვათ, ტენდერებში და შესყიდვებში და ამასთანავე მოხდება კვლევა ხორციელდება ახლა ზუსტად ამ პერიოდში, რომ მოხდება ორი დამატებითი სექტორის შერჩევა, რომელსაც კიდევ აქვს ესეთი პოტენციალი, ასე ვთქვათ, განვითარების, იმიტომ რომ მთელი ამ 3 წლის განმავლობაში ეს კომპანიები ვინ შერჩეული იქნებიან, ცოდნას, გამოცდილებას, ტრეინინგებს გაივლიან შვედეთში და შვედეთიც სწორედ ამიტომ იქნა შერჩეული, რომ იმ სექტორებში, რა სექტორებიც ეს პროექტი, ასე ვთქვათ, დაფარავს, არის ის სექტორები, სადაც შვედეთს ბევრ სხვა რაღაცეებშიც აქვს ძალიან დიდი კონკურენტული უპირატესობა და წარმატებული და ნომერ პირველი ქვეყანა არის ამ მიმართულებით, მაგრამ ეს ის სექტორებია მართლაც, სადაც ჩვენი ქართველი, ასე ვთქვათ, მეწარმეები, მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები, დიზაინერები და ასე შემდეგ. პოტენციალს, ანუ ერთია, რასაც ეკონომიკის სამინისტრო და თქვათ მისი სააგენტო, თქვენი პარტნიორი სახით აწარმოე საქართველოს გაზრდით, მეორეა თქვენი ანალიტიკოსები, რომელიც IPRC-ის ისედაც საკმაოდ მაღალი პროფესიონალის ანალიტიკოსები ყავს და ანუ პოტენციალი როგორ იზომება, ეს მაინტერესებს. ხო, პოტენციალის გაზომვა და ანუ შეფასება მოხდა იმ უამრავი კომპანიების ბაზაზე, რომელთანაც აწარმოე საქართველოს გამოცდილება ქონდა, რომ მათ ეთანამშრომლად. ხო, საკმაოდ საინტერესო პორტფოლიო აქვს და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადაუხადო აწარმოე საქართველოს მთელს გუნდს მთელი ამ 2 წლის განმავლობაში, რაც ჩვენ მათთან ერთად მუშაობდით, იმიტომ რომ ეს იყო ჰიპერაქტიულ ჰიდურელს. ყველას მთელს გუნდს, იმიტომ რომ ვინც იყვნენ ყოფილი ხელმძღვანელები წახვედელით, ძალიან აგრძელებენ, ასე ვთქვათ, ერთმანეთის ტრადიციას და ძალიან ის არის, საქმე ამ მიმართულებით მართლა ინსტიტუციურად ძალიან ძლიერად გამოიყურებიან მათი მხრიდან. შენ ახალი კვლევა ახსენე, როცა ორი ახალი მიმართულება უნდა გამოიკვეთოს, მაგრამ იქამდე კიდე ერთი კვლევა ახსენე, მაინტერესებს რეგიონებში თუ არის ამ მიმართულებით, თუ ამ კონცენტრირება ხდება ამ შემთხვევაშიც თბილისის მასშტაბით, ან რა დაახლოებით რა გეოგრაფიას გვაჩვენებს? პროექტი სწორედ ითვალისწინებს, რომ იქ არის შერჩეული 5 ძალიან დიდი ქალაქები საქართველოს მასშტაბით თბილისთან ერთად. ეს იქნება ქუთაისი, ბათუმი, ფოთი თუ ასე შემდეგ. ანუ ისეთი ქალაქები შევარჩიეთ, სადაც ამ სექტორებს შესაძლოა განვითარების ასე ვთქვათ პერსპექტივა ქონდეს და აქვს კიდევაც არიან კომპანიები, ანუ კომპანიების ასე ვთქვათ ჩამონათვალიც არის აწარმოე საქართველოს ასე ვთქვათ მონაცემთა ბაზაში, ვისაც უკვე აქვს დაგროვილი, ეს არ იქნება ასე ვთქვათ კონკურსი იქნება ღია სხვებისთვისაც, რა თქმა უნდა რა, მაგრამ იქნება საკმაოდ მიზნობრივი და ის კრიტერიუმები დაკმაყოფილება უნდა მოხდეს, რომლის ფარგლებშიც ასე ვთქვათ მერე შესაძლებელი მენტორობას იღებთ თქვენ ამას სამწლიანი მენტორობა იქნება განხორციელებული ამას კომპანიაზე, ამასთანავე იქნება მედიატორები ქართველი და შვედი ჟურნალისტებისთვის გაცვლითი, რომ ისინი ჩამოვლენ აქ გაეცნობიან ქართული კომპანიების და ანუ ქართულ ჟურნალისტებსაც ექნებათ შესაძლებლობა, რომ იქ წავიდნენ, მოეწყობა ესეთი გაცვლითი გამოფენები და რასაც ქვია ეს პირისპირ შეხვედრები, B2B შეხვედრებს, რასაც ეძახიან საქართველოსშიც და შვედეთშიც, ანუ იქნება უნიკალური შესაძლებლობა იმისა, რომ თუ რამე გვაქვს და რამის ასე ვთქვათ თავი გვაქვს ყველანაირად გამოვიყენოთ, იმიტომ რომ ამ კომპანიებისთვისაც მაგალითად იქნება ეს არქიტექტურა თუ დიზაინი იმისთვის, რომ მაგალითად მიიღონ საერთაშორისო ტენდერებში მონაწილეობა, მათი პროექტები აუცილებლად უნდა იყოს ლიცენზირებულ სოფტებში გაკეთებული. ამის საშუალება ქართულ კომპანიებს მოგეხსენებათ არ არის, იმიტომ რომ ამ სოფტების ფასი დაახლოებით 6000-დან ზევით იწყება ევროდან, ამიტომ ამ პროექტის ფარგლებში ჩვენს პროგრამას მაგის შესაძლებლობაც ექნება, რომ აი ესეთი ტექნიკური, ასე
ესე ვთქვათ, დახმარებები გაუწიოს იმ კომპანიებს, ვინც შერჩეული იქნება. ერთდროულად ეს არის საინფორმაციო, ტრენინგები, ფინანსური გადაცემა. ანუ ყველაფერს მოიცავს და საკმაოდ მასშტაბური კომპლექსური არის, ამიტომაც გაგრძელდა 2 წელი. ჩემი სუცერტილი ჩვენი საუბრის ბოლოსკენ ვებგვერდი tradewithgeorgia.com ეს არ არის მხოლოდ აი ამ როგორ თქვა სამწლიანი ციკლისთვის შექმნილი გამომდინარე იმ პროდუქტებიდან რასაც IPRC მუდმივად ამკვიდრებს ამ ქვეყანაში და საზღვარგარეთაც ესეც რაღაცა ერთგვარი პლატფორმის და მდგრადი პლატფორმის სახეს მიიღებს რა ძირითადი დანიშნულება ექნება მას ვთქვათ აი განვითარების და პოპულარიზაციის მიღება ეს აწარმოე საქართველოს ვებ-პორტალი გახლავთ მოგეხსენებათ და მოხდება ყველა იმ კომპანიების ასე ვთქვათ დარეგისტრირება ვინც ამ სფეროში ვისაც უნდა რომ ევროკავშირის ბაზარზე მათი ცნობადობა და ჩამონათვალი არსებობდეს ეს იქნება ასე ვთქვათ მონაცემთა ბაზა იმისთვის რომ უცხოური კომპანიები რო შემოვლენ სხვადასხვა მიმართულებით იქ დახვდეს ასე ვთქვათ კომპანიების ჩამონათვალი დღეს ეს ჩამონათვალი საკმაოდ წირი არის და არც არავინ არ იცის რომ უნდა დარეგისტრირდეს ამ ასე ვთქვათ პორტალზე იმიტომ რომ განვითარება და პოპულარიზაცია დევს სწორედ ამ პორტალს სწორედ ამ მიზანიც აი ამ ვებ პორტალის განვითარებისაც სწორედ ამაში მდგომარეობს რომ ჩვენ მოვიძებთ ესე ვთქვათ ყველა იმ კომპანიების მონაცემებს ვისაც ასეთი პოტენციალი შესაძლოა გქონდეს და განვათავსებთ ამავდროულად სხვა დახმარების პროგრამებთან ასე ვთქვათ ერთად და ტრეინინგებთან ერთად ამ ვებ პორტალზე რომ საერთაშორისო დონეზე მათი ცნობადობა კვლავ გაიზარდოს და უცხოურ კომპანიებს ჰქონდეთ შესაძლებლობა რომ თავისი პარტნიორები ამ ქვეყანაში რამენაირად მოძებნონ. ბოლო კითხვის დაგისვა პრინციპში ვინ არიან ეს ტრენერები, ვინ არიან ის ადამიანები, ვინც ერთგვარად გახდებიან მენტორები, გახდებიან მასწავლებლები ამ მთელი ამ 3 წლის განმავლობაში ეტაპობრივად ყველა იმ თქვათ ბერკეტის გამოყენების გზაზე რო დააყენონ და ინფორმაცია მიიღონ. თულების შესასწავლად ეს კი ბატონო, იმის გარდა რომ ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრს ამ მიმართულებით საკმაოდ დიდი გამოცდილება გვაქვს, მოკლედ ყოველ შემთხვევაში 17 წელია ჩვენი ორგანიზაცია არსებობს და ამ კუთხით მართლაც ვახერხებთ რომ ყველაზე თუ კი შეიძლება ითქვა საუკეთესო ექსპერტების საერთაშორისო დონეზეც და საქართველოს მასშტაბით გაერთიანებას, რა თქმა უნდა მარტო ქართველი ექსპერტები არ იქნება ამაში ჩართული დიდი ნაწილი იქნება უცხოელი ექსპერტებისა, რომლებიც შვედების და სხვა ქვეყნებიდანაც რა თქმა უნდა, ვინც იქნება ამ ადამიანებთან ჩართული და ესე ვთქვათ საქმიანობაში და ყოველდღიურ რუტინაში ჩართული იმისთვის, რომ ქართული კომპანიები საერთაშორისო ბაზარზე და განსაკუთრებით ევროკავშირის ბაზრებზე მოხვდნენ. მათ ვინც მიიღეთ აღნიშნული მოსაწვევი ვთქვათ ნაბეჭდის სახით თუ ელექტრონულით IPRC-სგან საუბარია G-Close to EU ძალიან კარგად და გემრიელად და გემოვნებით არის შერჩეული მათ შორის სლოგანიც ეს ყველაფერი ხდება უკვე ხვალ ძალიან საინტერესო ღონისძიებებია დაგეგმილი IPRC-თან ნინო ევგენიძე BMG-ისთვის ყოველთვის იყო არის და იქნება ფაქტორი პირადად ჩემთვის ეს ფაქტორი 3 წელიწადზე მეტია გრძელდება ბევრი მიზეზის გამო მაგრამ ხვალ IPRC თავის ძალიან მდიდარ და უკვე ძალიან გამოცდილ პორტფელში კიდევ ერთ მნიშვნელოვან ფურცელს გადაშლის და დააგვირგვინებს ამას მემორანდუმის გაფორმებით სკმუტავს სიამოვნებისგან ანალიტიკის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი, ჩვენი არაჩვეულებრივი ელენე, რომელიც ხვალ ერთ ამბავშია ისე აპირებს ამ თემის გაშუქებასაც სხვა უამრავ საინტერესო თემასთან ერთად, რომელსაც ყველანი ტრადიციულად პარასკევობით ველოდებით. ნინოს ტრადიციულად მადლობა მობრძანებისთვის. IPRC-ის აღმასრულებელი დირექტორი გსტუმრობდა საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში, ვიდრე ჩვენ მას გავაცილებდეთ და სხვა თემით დაგიბრუნდებოდეთ დადგებით რეკლამით TV პირველზე. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. პარიზში გაჩენილი იდეით დაწყებული ბიზნესი პროდუქტს უმალე ფრანგ მომხმარებელს მიაწვდის. პრემიუმ კლასის ჩაის წარმოებელი კომპანია კონა საფრანგეთთან ერთად გერმანიაში შევიდა. საფრანგეთში კომპანიის ორი დასახელების პროდუქტი, მწვანე და შავი ჩაი იყიდება, ხოლო გერმანიაში ექსპორტზე კონას 6 დასახელების პროდუქტია გასული. კონასთვის ევროპულ ბაზარზე ეს არც დებიუტია და დარწმუნებული ვარ არც ფინიშის ხაზი. ნატალია ფარცხალაძის ნაწარმი ტკბობას ჰოლანდიასა და ლატვიაში საკმაო ხანია რაც ახერხებენ. სადგომ მოგზაურობს ახლა კონა, შორით ტკბობა მქონდა. ნატალიათი განსაკუთრებით მანა მანჯგალაძის არაჩვეულებრივი ისტორიის შემდეგ მე ამაყება ადამიანი, რომელიც დღეს საქმიანი დილის სტუმარია. ქალბატონებო და ბატონებო, ნატალია ფარცხალაძე კონას დამფუძნებელი ყველაფერზე და ძალიან ბევრ ახალ ამბავზე კონასთან დაკავშირებით თავად მოგიყვება. გამარჯობა. მადლობა. როგორ გზნობ თავს ჩვენთან სტუდიაში? ძალიან მომწონს. კარგია. თან მანამდე მაინც ისე იყავი, ხო, შენს დისტანციაზე ჩვენგან. შორიდან გვიყურებდი. შორიდან გიყურებდით, შარშა 8 მარტს მოვხვდი თქვენთან. ეხლა მითხარი როგორი იყო სიუჟეტი? მანანას თქვი რომ იყო ყველაზე მაგარი რაც. ანანას სიუჟეტი იყო ყველაზე მაგარი. ეგეთ საქმიანები ვართ და ამ სიუჟეტს ცოტა მოგერმით კიდევ ნახავთ. ამ სიუჟეტს აუცილებლად ნახავთ მართალია, მაგრამ ჯერ ნატამ ახალი ამბები უნდა გვქონდეს ძალიან ბევრი. მაგრამ ჩვენ საუბრობთ ახლა იმ ბაზრებზე, რომელიც კონასთვის და შენთვის არის სათვისებადი. მოდი მაყურებელს ავხსნათ რა ფორმით არის კონა წარმოდგენილი დღეს ევროპულ ბაზარზე და როგორ ხდება მიწოდების ამ სქემის უზრუნველყოფა იმისათვის რომ ერთის მხრივ კონას პროდუქცია და მეორეს მხრივ შენ მიერ ნაწარმოებები ჩაი განსხვავებული გემოთი და ხელნაკეთი, აი ჩაი ხელნაკეთი როგორ შეიძლება იყოს, ამასაც აუცილებლად გავიგებთ. რა ფორმით შედგა თანამშრომლობა და რა თანამშრომლობაზეა საუბარი? ჩაი დავიწყოთ ხელნაკეთი ასეთი ფორმით შეიძლება იყოს. ეს არის თვითმფრინავ პაკეტს აქვს ხელით მიკერებული პატარა კოკორი. აი გააჩერე. აი ნახე რა მო. ეს არის თავად აკეთებს ამას, მეგობრებო, თავად. რომელიც არის სიყვარულის ჩაი, მაგალითად დღეს. დღეს აქტუალურია განსაკუთრებით. ისე ყოველ დღე ჩემთვის დანარჩენი 364 დღე, მაგრამ დღეს ვალენტინობაა. რა შეეხება ექსპორტს, ხა ჩვენ სულ 2 წელია რაც გამოვედით ბაზარზე. თავიდან 2016 ბოლოს და რაღაც ისე მოხდა რომ მაშინა თუ რამდენიმე თვეში უკვე ჰოლანდიაში გავიტანეთ. პროცედურულად იმდენად მარტივი იყო რა ქუთაისში ჩაგიტანია რა ჰოლანდიაში რა შეიძლება კიდევ უფრო ადვილი. და იმიტომ ცხოვრობთან არ გაქვს საქმე პირდაპირ რაღაც ადვილად იმაშება რა ტექნიკურად. მე დავიწყეთ ახლა წელს უკვე მონაწილეობა დავიწყეთ საერთაშორისო ბაზრობებში გამოფენებში. ეგეც მნიშვნელოვანია და მაგასაც ვერ აცდები. თუმცა ნუ ეს კონტაქტებით, გამართლებით, სხვადასხვა გზებით ისე გამოვიდა რომ უკვე 4 ქვეყანაში ვართ. აი ამ გამოფენების და აი ამ კონტაქტების დროს რა არის ხოლმე მთავარი შესაფასებელი, როდესაც მომავალ პარტნიორთან გიწევს ურთიერთობაში? კი ამბობ რომ ჰოლანდიაში ისე ჩავიტანე, თქოს ქუთაისში ჩავიტანე, მაგრამ უფრო მარტივად დაწნებული ვარ ბევრი ბიზნესისთვის, ბევრი დამწყები ბიზნესისთვის, ჩაის მიმართულებით, სხვა მიმართულებით, მაინც სირთულე არის, ვიდრე თქვა დაიწყებენ თამუშობაზე თანამშრომლობას, რთულად ჩანს შორიდან, ხო ეს ყველაფერი? ხომ რომ იქეთ იყოს? ხო, იმიტომ რომ სიმარტივეა მაშინ დგება, როდესაც რაღაც კრიტერიუმებს აკმაყოფილებ, მოთხოვნებთან დაკავშირებით არის თანხwebdriver და არის რეალურად ორ პარტნიორს შორის გარკვეული შეთანხმებები აბსოლუტურად მისაღები. რა არის ეს თანხwebdriver-ში? ანუ რა კრიტერიუმებზე ჯერდებით ხოლმე შენ და მომხმარებელი და რა სიტყვიან ისინი? აბსოლუტურად ეგრეა. პირველ რიგში შენი პროდუქტის რაოდენობიდან და ხეთვისობრებიდან გამომდინარე უნდა განსაზღვრო რა არის შენი ბაზარი. ეს მას მარკეტია, ეს ნიშურია და პრინციპში შესაბამისად არჩია პარტნიორი. შემდეგ უკვე არის ტექნიკური საკითხი. ხა ტექნიკური საკითხი DCFT-ის წყალობით არის მარტივი ამის თქმა მინდა ახაროს ქუთაისში წაღება შევადარე. უბრალოდ თუ შენი პროდუქტი აკმაყოფილებს ყველა ნორმას, ეტიკეტირების წესს, თვითონ ახლა ბალახში და ჩაისთან დაკავშირებით ეს საკმაოდ მარტივია.
უფრო მეტად ვიდრე ცხოველური წარმოშობის პროდუქტისთვის მაგალითად ტექნიკურად. ფიტოსანიტარული სერტიფიკატი ეგრეთ წოდებული ევროპლუსი, ევრო 1, რომელიც ძალიან თუ ყველაფერი წესრიგში გაქვს, პრობლემა არ არის მისი აღება ფინანსურადაც ძალიან ისეთი მსუბუქია ეს გატანის პროცესი, იმიტომ რომ ექსპორტი არ იფეგრება, იქ ჩვენი ხაშთახმების საფუძველზე ასეა და პირველი ხა ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის სწორი ბაზარი იპოვა. ეგ არის მთელი ფილოსოფია ხა ექსპორტის ეგ არის რა. კონას ბრენდით რომელ ქვეყნებში გაქვს გატანილი შენი პროდუქტი? ამ წუთას ჰოლანდიაში და გერმანიაში ონლაინ მაღაზიებში არის კონას ბრენდით და რიგაში. მიუხედავად იმისა, რომ გაგვიზიარე ამ 14 თებერვალს შენი განწყობები, რომ ძალიან კმაყოფილი ხარ და ბედნიერი და ეს განწყობა არის გამეთანხმე უნიშნელოვანესი ბიზნესში ზოგადად იმ საქმით რასაც აკეთებ. არის თუ არა სურვილები, ან გნებავს ოცნებები, რომელსაც ამ ბრენდთან დაკავშირებით, შენ საქმესთან დაკავშირებით ისურვებდი, რომელიც გამოხატულია დიახ კონკრეტულ მიზნებში უკვე ამ 2 წლის თავზე, რომ დღეს რომ თქვა ამის საშუალება იყოს, აუცილებლად გააკეთებდი და ბიზნეს თქვა სხვაგან გადაწევდი უკვე ტიპიურად თქვა ახალ საფეხურზე, ახალ სიმაღლეზე. არის ასეთი? კი, რა თქმა უნდა. და რა ნაწილში გჭირდება ესეთი ხელშეწყობა? ხო, ეს კარგი კითხვაა. პრინციპში ეს ასე გამოვიდა რომ ეხლა იცით როგორ გამოვიდა რომ ქართულ რიტეილში მე არ მინდა წუწუნში გადავიდე, მაგრამ ძალიან რთული არის ქართულ რიტეილთან ურთიერთობა. ამიტომ რაღაც მომენტში უკვე დადგა იმის საჭიროება, ჩვენ თავიდან გავხსენით ჩვენი მაღაზია ბრენდული უბრალოდ ძალიან ადრე იყო იმ მომენტში და ყოველთვის ვერ ვერეოდით. ეხლა უკვე ნამდვილად ისეთი მომენტია რომ ჩვენი მაღაზია გვჭირდება და ჩვენი ალბათ ჩაიხანა ისეთივე როგორიც კონა არის. დამოკიდებელი ბრენდული, სრული უკვე ეგ არის ამ წუთას ის რაც დღის წესრიგში დგას. რიტეილი, რომელზეც მუდმივად მესმის პრობლემები და მართლა არ ახართ გამონაკლისი. გულწრფელად რომ ხო, რა ტიპის პრობლემებია? ეს არის კომუნიკაციის პრობლემა, ფინანსური პრობლემები გულისხმობ. ეს არის, იცით, ეს არის მონათლობელური დამოკიდებულების თუ შეიძლება რომ ასე თქვა, რაღაცას ცოტათი გაზვიადებულად ხარ, მაგრამ ხატოვანია, მაგრამ ეს იცით როგორ რაღაცა მithumetes პატარა ბიზნესისთვის, დამწყებისთვის და თან, როდესაც ეს არის არა პირველადი საჭიროების იმაზე necessity-ზე არამედ რომ ეს არის რაღაც ტიპი უფრო ის საშუალოზე მაღალი შემოსავლის მქონე ადამიანისათვის ხო, როდესაც ამდაგვარად ნიშური პროდუქტი არის, იქ და ბუნებრივია, ჩაიკერა არ არსებობს დეფიციტური პროდუქტი საერთოდ, ხო, მაგაზე შევთანხმდით. ახლა ეს ერთადერთი iPhone-ი არ არის, ხა Samsung-ი წავს, ხო, ხა ასე ვერ არავინ არ აწარმოებს ისეთ რამეს, რომ ხა ვიღაცამ ისაქნას ძალიან იშვიათია ეგეთი პროდუქტი. ამიტომ თუ არ გაქვს რაღაც ეს cash flow საშუალება რომ ისაქნა გიჩერებს ძალიან ყველაფერს გიჩერებს თანით როგორ რაღაცა როდესაც შენ გაქვს ესეთი კონცეპტუალური პროდუქტი ხარისხზე ხარ ორიენტირებული de facto fair trade-იც არის იმიტომ რომ ხა აი ჩემ ყველა მიცის ვის განაცხადებ ვცდილობ რომ ხა მე ვაფასებს ხვიშრომას იმიტომ რომ ვიცი რა არის ეს ვიცი ზუსტად მე მომიკრეფია კიდეც დამითესია კიდეც დღეშიც მიკრეფია და ვიცი რასთან არის დაკავშირებული. ამიტომ ახლა სამდროში როცა პროდუქტი აი ესეთი არის თვითღირებულება აქვს მაღალი, ხო? და იქ მე უკვე ერთი რო გიჩერებენ, იმიტომ რომ ეს ხდება after sale, გაურკვეველი დროით და ეს ყოველთვის დაკავშირებულია იმასთან, რომ რაღაც მათხოვულ პოზაში გაყენებენ, თითქოს რაღაცა შეცას არ ითხოვ და სხვისას ითხოვ. ნუ აი ესეთი საკითხები რაც ძალიან პროზაულია სინამდვილეში, ხო? ეს აქვს ყველას, ეს არ არის მარტო არა ხო გამონაკლისი. ასე მუშაობს ეს ასე მუშაობს ყველა ქართული რიტეილი. შენ ახსენე მაღაზია და ჩაიხანა უახლოეს გეგმებში არის თუ ეს ჯერ მხოლოდ სურვილებია? უკაცრავად თან აი ხა კიდე რა გამახსნა მაგასთან და რა არის კიდევ ასევე უსამართლო. მithumetes ხა აქ წარმოებული რაც 1000 ჯერ უფრო რთულია და 1000 ჯერ მეტი ჯდება ვიდრე იგივე ჩამოტანილი. ხა იქიდან ვინ ატანთ after sales-ზე ხო არავინ. ანუ ყოველ მთელი იმპორტირებული პროდუქცია არის წინასწარ შესყიდული, მაშინ როდესაც აწარმოებ ამას გიჩერებენ ძალიან გაურკვეველი გრძელი ვადით.
გეგმებზე კითხე ჩაიხანასი და მათ შორის მაღაზიის. ეს გეგმაშია თუ არის სურვილები და მიზანი, რომელიც შეიძლება რომ ეს არის უფრო სურვილი, რომელსაც გეგმაში გადავსდით ალბათ ძალიან მალე. 2019-ში? 19-ში. ინშალა როგორც ითქვა. ამ ორ წელიწადში დაახლოებით რა მოცულობის ზრდაზე შეგვიძლია ვისაუბროთ კონას შემთხვევაში. თუნდაც არა ბრენდირებულზე, შენ როგორც წარმოებელ დაახლოებით რა პროგრესი იყო პირველი დღიდან დღემდე? პროგრესი შემდგომში არ იყო ცუდი, იმიტომ რომ პირველი წლის თავზე უკვე ტექნიკის გადამხდელები გავხდით. ასეთი პროდუქტისთვის ეს არ არის ცუდი შედეგი და რა ვიცი, მე ძალიან მადლობელი ვარ ქართველი მომხმარებლებს, როგორ გითხრათ რა, ძალიან ჯანსაღი დამოკიდებულება აქვს საქართველოში წარმოებულის მიმართაც, ესთეტიკაც ძალიან კარგი აქვს და ხა განსხვავებული შეფუთითაა წარმოდგენილი. ხარისხსაც აფასებს. მიუხედავად იმისა, რომ ობიექტურად ეს არ არის იაფიანი ჩაი, ხო? კრიტერიუმით ქართული ბაზრისთვის ყავს თავისი ლოიალური კლიენტი და მით უმეტეს ახლა ჰორეკაც ძალიან ატაცებულია და ტრენდულია და ესეთია რა. აი ესეთი არაჩვეულებრივი და ყოჩაღი ადამიანია. მე ნატალიას ულევ წარმატებას უსურვებ. სასახად ვარ დარწმუნებული, რომ ეს წარმატება მას გარდუვალი აქვს. ის სამაგალითო ადამიანია. მადლობა კიდევ ერთხელ საქმიანებს და მის მთავარ შემოქმედს, ასევე ჩვენს განუყრელ პარტნიორს მანა მანჯგალაძეს, რომელმაც ნატალიას და კონას შექმნის ამბავი არც თუ ისე დიდი ხნის წინ გაგვაცნო. მოდი გავიხსენოთ კლასიკოსები. პარიზში არა მარტო მაღალი მოდა იქმნება, პარიზის ჩაის მოდასა და ტრენდსაც ქმნის. ამ დახლებსა და თაროებზე ყველა ქვეყნის გემო და არომატია თავმოყრილი: ჩინეთი, მაროკო, ინდონეზია, ახალი ზელანდია, ესპანეთი, საფრანგეთი. სულ მალე 200 წლიანი ისტორიის მქონე ჩაის სახლის მაღია შვეღის თაროებსა და დახლებზე ქართული არომატებიც გაჩნდება ეტიკეტით. კონა დამზადებულია საქართველოში. იქვე ანოტაციაში მიწერილი იქნება: შავი ჩაი ბახვიდან, ლავანდა მარნეულიდან, თავშავა ლეჩხუმიდან. არომატების კონას თავი კონა მოუყარა და შეძლო დაერწმუნებინა 1854 წელს არსებული ფრანგული ჩაის სახლი, რომ აქ მისი ადგილიც არის. მე თუ ნამჯერა ეს არის მაღია შვეღა. რა არის ეს, რა ბრენდია? ეს არის ძალიან ძველი 200 წლიანი ტრადიციის ფრანგული ჩაის სახლი, რომელიც არის ნომერ პირველი თავის ტრადიციით, მასშტაბით და ხარისხით. ნატალია ფარცხალაძე მაღია შვეღს მაშინ მიაკითხა, როცა ფრენდის ვებგვერდზე ჩაი საქართველოდან აღმოაჩინა, რომელსაც არც ქართულთა და არც გემოსთან საერთო არაფერი ჰქონდა. წარმომავლობა მოიკითხა და როცა ქართულ ჩაიზე რუსულად დაუწყეს საუბარი, ეს უკვე ბოლო წვეთი აღმოჩნდა. ქონდა თან წაღებული რაღაც ჩემი ჩაის აჩუქრებად და უთხარი რომ აი ტესტერებად რაღაც მინდა გაჩვენოთ თქო. იმ დღეს რომ მომივიდა პასუხი, კი ბატონო, აი მოგძანდით რომ როცა გინდა თუ ხვალო. დაიტოვეს გაუკეთეს ანალიზები და მითხეს რომ სრულიად ორგანიკ არის, ანუ ბიოლოგიურად სუფთა. ეხლა მათ ეკნებათ ძალიან ღირსეული და საუკეთესო ქართული ჩაი. რომელი სახეობები გაიყიდება? შავი, მწვანე და ველური შავი. ქართული არომატებიც მოეწონათ და კონას კომპოზიციებიც, მისი ფუნქციური დატვირთვაც, ბალახეული ჩაი დეტოქსი, ნაბახუსევი, დასამშვიდებელი, გასაგრილებელი. კონამ ლაბორატორიული შემოწმებაც გაიარა და ყველა სტანდარტს უპასუხა. სექტემბრის დასაწყისში კი უკვე პირველი შეკვეთაც მიიღო. მაშინ როცა წლების წინ უნივერსიტეტში დასავლეთ ევროპულზე სწავლობდა, შემდეგ სორბონის უნივერსიტეტის შედარებითი ლიტერატურის მაგისტრის ხარისხი აიღო. მოგვიანებით ჯიპა სახელმწიფო მმართველობის მაგისტრანტი გახდა. 15 წლის განმავლობაში საჯარო სამსახურში იყო და ტურიზმის დეპარტამენტის საერთაშორისო მარკეტინგის სფეროში მუშაობდა. ვერ წარმოიდგენდა, რომ ერთ მშვენიერ დღეს ამ ყველაფერს გვერდზე გადადებდა. თავზე ფერად თავშალს წაიკრავდა, კალათით ხელში მინდორში გავიდოდა, ყვავილებს დაკრებდა და ფერმერი გახდებოდა. ყველაფერი გარემოებებმა მოიტანა. ნელ-ნელა იმ მოცემულობაში გადავიდა, სადაც საკუთარ თავს ყველაზე კარგად ხედავდა. ხანდახან ჩემი თავის მშურს ისე ძალიან მომწონს, როცა იმას აკეთებ, რაც მართლა მოგწონს. 2 წელი დასჭირდა იმისთვის, რომ ყველაფერში გარკვეულიყო, საჭირო ლიტერატურა წაიკითხა და საჭირო ხალხისგან რჩევები მიიღო. შემდეგ უკვე კომპოზიციების დამზადება დაიწყო. გემო, ფუნქციური თვისებები, სარგებლობა, დანიშნულება და ფერებიც. ბალახები ჯგუფებად იყოფა, არის მაგალითად ახლა ბარამბო არის სედატიური, ხო? სედატიული არ უნდა აურიო, თქვათ, კონდარს, რომელიც არის სტიმულატორი, იმიტომ რომ უბრალოდ გაანეიტრალებს ფუნქციას. ამიტომ ერთი პრინციპი არის, რომ კონდას კომპოზიციები არის ფუნქციურად დალაგებული და მეორე პრინციპი არის, რომ არის გემრიელი, ანუ ეს უნდა ყოფილიყო თან გემრიელი, თან სასარგებლო.
ნელა იქცა ჰობის საქმეთ, საყვარელ საქმეთ, ბიზნესად და ისწავლა, რომ ბიზნეს თავისი წესები და კანონები აქვს. ამ წესებს სწავლა და დამორჩილება სჭირდება. ფაქტის წინაშე აღმოჩნდით, რომ ეს პროდუქტი უნდა გაგიყიდა, ისე მცხონოდა, რომ ფული უნდა ამეყო, რომ მეგონა რომ რაღაც გთამს ვიღებდი, თუ რაღაც აი ძალიან დისკომფორტი მქონდა, ვფიქრობდი ახლა მამა ჩემო რომ დამინახოს, რას იფიქრებს, წელიწად ნახევრის გამოცდილებით გაყიდვის, იმას მივხვდი, რომ ბიზნესში მთავარი არის გაყიდვა. პირველი შეკვრა თესლის ჩამოტანის შემდეგ ლილოს ბაზრობას მიაკითხა და პირველი ინვესტიცია ჩადო 900 ლარი სათბურის გასაკეთებლად და იმ 600 კვადრატული მეტრი მიწის ფართობის ათვისება დაიწყო, სადაც მთელი ბავშვობა გაატარა ლავრისხევში. ჯერი ნედლეულის მოპოვებაზე მიდგა. მისი პატარა პლანტაცია ბიზნეს ვერ დაიწყებდა. ასე გაჩნდნენ მის საქმეში მუდმივი პარტნიორები. ის კი მათთვის სტაბილური შემოსავლის მომტანი გახდა. ახლა იცით, რომ გურიაში სოფელ ბაღში საკუთარ სახლში საუკეთესო ხარისხის შავ ჩაის დავით ენეიშვილი დაუმზადებს. ლავანდას მარნეულში დასახლებული ბურები მიაწვდიან. ბარისახოდან დეკატი და სამეგრელოდან ველური პიტით მოამარაგებენ. მათაც ისწავლეს, რომ მცენარეები და ყვავილები ისე უნდა შეგროდეს და დაიკრიფოს, რომ ბიომრავალფეროვნება არ დაზიანდეს, არ უნდა იყოს გზის პირას დაკრეფილი. ასე შეიქმნა 12 სახეობის ბალახეული ჩაი და შეიკრა პარტნიორთა ჯგუფი, რომელიც სტაბილურ თანამშრომლობაში გადაიზარდა. ერთ დღეში დაიწერა პირველი პროექტი და გრანტიც მიიღეს 7000 ევროს ოდენობით. 19 სახეობის ბალახი არის აქ. ყვავილებიდან არის მალვა, ღიღილო, კალენდულა. დანარჩენი არის არომატული ბალახი. აი როგორიც მელისა, ეგ რომ არის, კონდარი, ფექონდარი, სამი სახეობის კონდარი გვაქვს. მნიშვნელოვანი იყო ისიც, რომ კონა სრულ პროცესს გადის. მოყვანა, კრეფა, შრობა, კოპაჟირება, დაფასოება, შეფუთვა, პრეზენტაცია, გაყიდვა და ის სტანდარტები, რომელსაც კონა ყველა ეტაპზე იცავს. ლავრენციო. შვიტა მოგიტანე. ლაურა ლავრისხევში იმ ეგრეთ წოდებულ პლანტაციებს სულის და პატარა საწარმოს განაგებს, სადაც სააგარაკე სახლი იყო. მერე შტაბი, ლაბორატორია და ახლა უკვე კონა საწარმოა. აქ ხდება ნედლეულის გამოშრობა, დასაწყოება და კომპოზიციების აწყობაც. აქ იღრის თავს ყველა მცენარე. მერე რომ მცენარეებმა ლაპარაკი არ იციან, ეს უფრო ზრდის პასუხისმგებლობას. წყალი არ მიაკლდეს, დროზე დაიკრიფოს, როცა ლავრისხევში ჩასვლას ვერ ახერხებს, დილიდან ხაზია. მურწყეს თუ არა მცენარეები, დაიკრიფა თუ არა ახალი ბალახი, დაბინავდა თუ არა უკვე გამომშრალი ნედლეული. თუ იქ არ ხარ, სადაც საქმე კეთდება და მუდმივად არ ფიქრობ განვითარებასა და სიახლეებზე, არაფერი გამოვა. სიხარულს მანიჭებს, რომ დათესავა ამოვა, პასუხისმგებლობაც არის, იმიტომ რომ ხა ლაურას ვეუბნები ხოლმე, ჩემი შვილები მშივრები არიან თუ არა, არ ნერვიულობ, იმიტომ რომ ძიძაყავთ, მაგრამ ხა ამ ყვავილებზე მორწყულია თუ არა, მოკრეფილია თუ არა, სულ ის არის რა პასუხისმგებლობაც არ გარდა იმისა, რომ ლამაზია და სასიამოვნოა, ისინიც ცოცხლები არიან და მიხედვა უნდათ. სადაც პროფესიაზე ერთხელ უკვე ვთქვით, მაგრამ ახლა ამ მიმართულებითაც ფიქრობს განათლების მიღებას. კონას მიზნები უფრო შორს მიდის, უნდა რომ ბაზარი კიდევ უფრო გაფართოვდეს. უნდა იზრები მოხდეს და ის გზა გამოჩნდეს ჩაიში, რომელიც ქართულმა ღვინომ გაიარა. ვიცით ყველამ რატომ მოხდა ღვინოში, ეს იყო სიძულებითი ემბარგოს გამო, რამაც ძალიან დადებითი როლი ითამაშა ქართული ღვინის განვითარებაში და რაღაც მომენტში აუცილებელი არ არის რომ ეს შეიქმნას ასეთი ფორს-მაჟორი, მაგრამ ქართულ ჩაის ჭირდება გარღვევა, გასვლა სხვა ორბიტაზე და ეხლა მარტო პოსტსაბჭოთა სივრცეში არ დარჩენა, რადგან ეს არის შეკრული წრე. დამზადებულია საქართველოში ეს წარწერა მაშინ გაჩნდა ქართულ წარმოებაში, როცა ჯერ კიდევ საჯარო სამსახურში იყო და ტურიზმის საერთაშორისო მარკეტინგი ფეხს იდგამდა. ჩვევაჩევა დარჩა და ზუსტად იცის, ამისთვის რა არის საჭირო. რაც თავარი აქვს მიზანი, იცის რომ უნდა იშრომოს და რასაც დაამზადებს, მერე კარგად შეფუთოს. ის რომ აწერია წარმოებულია საქართველოში და რომ ეს არის ისეთი პროდუქტი, როგორიც მინდა რომ ყველაფერი რაც წარმოებულია საქართველოში იყოს, აი ეს არის მუღამი რა ჩემი, რომ აი რომ ამითი მინდა დავამტკიცო, რომ შეიძლება დაიწყოს ცოტათი და მილიონები არ გქონდეს და არ ჩადო რაღაც საქმეში, მაგრამ განავითარო ის პროდუქტი, რომელიც ჩემი აზრით საქართველოს მომავალი უნდა იყოს. ეს არის ხარისხიანი პროდუქცია. ამბობს, რომ ყვავილებისა და მცენარეების ცოდნა ჩვენში სულ არსებობდა. უბრალოდ ეს ყველაფერი ბოლო 100 წელიწადში დაიკარგა და არგუმენტებისათვის მითოლოგიას იშველიებს. არგონავტები და მედია, როცა მედიას თესალიის მიწაზე დაეღვარა, მთელი მისი ჯადო-მალამო ნაყენები და ასე წამოვიდა კოლხეთიდან ევროპაში მედიცინა. როგორც მარკეტოლოგმა კარგად იცის, როგორ იხდენს პროდუქტი კარგ შეფუთვას და ამას ლეგენდები ყვებიან. პრეზენტაციის ბოლოს კი მშვიდად შეახსენებს მსმენელებს. აი ხედავთ, ეს ჩვენია უბრალოდ ერთ დროს კარგად დავიწყებული.
როგორ უნდა მომზადდეს ღვინო ბოკალში მოხვედრამდე ძალიან გრძელ გზას გადის. ჯერ ყურძენი უნდა დაიკრიფოს, დაიწუროს, ქვევრში, კასრში, ბოთლში დრო გამლოს და ამასობაში ძალიან ბევრი პროცედურა გაიაროს. ღვინის დამზადება საკმაოდ შრომატევადი საქმეა, დალევა კი არც ისე. თუმცა როგორც აღმოჩნდა, აქაც გამარტივების გზების სივრცე არსებობს, შესაძლებლობა ახალგაზრდებმა დაინახეს და მისი გამოყენება გადაწყვიტეს. როგორ? ამას ანუკე ჭუხაძე უკვე სტუმრებთან ერთად გაგვიზიარებს. მოგესალმებით, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, ანა. სულ რამდენიმე დღის წინ სრულიად სოციალური ქსელი განსხვავებულმა და ინოვაციურმა პროდუქტმა მოიცა. იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს ღვინის წარმოების მრავალსაუკუნოვანი ისტორია აქვს, არც არავის უკვირს ის, რომ ამ მიმართულებით ქვეყანაში მრავალი მეღვინე თუ კომპანია მუშაობს. თუმცა ბრენდმა მივინომ ღვინის მოყვარულებს ესასმელი განსხვავებული შეფუთვით შესთავაზა. კომპანიამ ქართულ ბაზარს ღვინო ალუმინის ქილებში წარუდგინა. იდეას მრავალი კრიტიკოსიც გამოუჩნდა, როგორც სოციალურ ქსელს ჩვევია, იყო როგორც პოზიტიური, ისე კრიტიკის შემცველი კომენტარებიც. თუმცა ფაქტი ერთია, დაინტერესება მივინოს ღვინის მიმართ მაღალია. სტუდიაში დღეს სწორედ მივინოს დამფუძნებლებს გიორგი მაჭავარიანს და საბას სახვაძეს მოსპინძლობს, რომლებმაც უძველესი ღვინის ტრადიციის ქვეყანაში სასმელის მიმართ ახალგაზრდების დამოკიდებულების შეცვლა გადაწყვიტეს. დილამშვიდობისა, მადლობა სტუმრობისთვის. გიორგი, პირველ რიგში მინდა გადმოვიდე შენთან კითხვით, საიდან გაჩნდა იდეა და რა იყო მთავარი მიზანი ამ პროდუქტის შექმნის? იდეა გაჩნდა მეგობრებთან ერთად საღამოს, როცა სამწუხაროდ გასახლეს თან არ ქონის გამო შრალად დავჭით, ესე რომ ვთქვათ. და მაგის შემდეგ დაგვედგა უკვე იდეა, რომ ქილა ბერად მოსახერხებელი იყო ღვინისთვის ამ შემთხვევაში, თუმცა მთავარი მოტივი, რისთვისაც ჩვენ შევქმნით პროდუქტი, მივინო, იყო ის პრობლემები, რაც არსებობდა ღვინის შეფუთვებში, არა მარტო შეფუთვებში, არამედ ზოგადად იდეოლოგიაში, ღვინის მის კულტურაში, გამომდინარე იქედან, რომ ზოგადად ღვინისმა ახალგაზრდებისთვის ნაკლებად მიმზიდველი იყო და ახალგაზრდები მეგობრებთან ერთად უმეტესად სვამენ ლუდს და ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ ღვინის ბაზრისთვის ახალგაზრდების სეგმენტი არის დღესდღეობით დაკარგული, ამიტომ საჭიროებდა გარკვეულ პროგრესს, გარკვეულ წინსვლას, რა თქმა უნდა, მინის შეფუთვები ეს დღესდღეობით რასაც ხედავთ არის კლასიკა, ხელშეუხებელი, თუმცა აუცილებლად საჭიროებს პროგრესს, ახალ მიდგომებს, ახალ ფასეულობებს, რომლითაც იმ ახალგაზრდებს, რომლებიც დღესდღეობით ლუდს ამჯობინებენ მეგობრებთან ერთად, მივაწოდებთ ღვინოს. როგორი იყო საბა მოლოდინები ზოგადად საზოგადოების მხრიდან და როგორ შეხვდა პროდუქტ საზოგადოება? იყო გარკვეულწილად პოზიტიური კომენტარებიც, იყო კრიტიკაც, როგორ ფიქრობ, ანუ მოლოდინი გამართლა თუ არა თქვენი? ჩვენი მოლოდინი გამართლა, რა თქმა უნდა, მეწილად პოზიტიური კომენტარები იყო, თუმცა ზოგიერთმა ერის მოღალატებათაც შეგვრაცხა, ზოგიერთმა საერთოდ რუსულ სახელად აღიქვა, შეურაცხყოფად აღიქვა ღვინის, თუმცა ჩვენი აზრით ზოგადად საქართველოს ღვინის კულტურა არ მოიცავს მხოლოდ რაღაცა სუფრაზე სადღეგრძელოების თქმას. ღვინის კულტურა საქართველოში პირველად უფრო მაღალია, ის მოიცავს ზოგადად ქართველებს გვიყვარს ღვინო. და ჩვენ ვაძლევთ საშუალებას ყოველ მოქალაქეს ნებისმიერ დროს და ნებისმიერ ადგილას ძალიან მარტივად მისთვის სასურველი პროდუქტი შეიძინოს, გასინჯოს, დააგემონოს და მოთხოვნა როგორია, ანუ აი ეს ორი კვირა მაგალითად, რაც უკვე ბაზარზე გამოჩნდით, რამდენად მაღალია დაინტერესება და ასევე მინდა გკითხოთ კონკურენციაზე ბაზარზე, იმიტომ რომ რაღაც საქართველო ღვინის მწარმოებელი ერთ-ერთი მსხვილი ქვეყანაა და სამშობლოა ღვინის, ალბათ და უკვე ვიცით დარწმუნებით, რომ ბაზარზე არსებობს მრავალი მეღვინე და ამ მიმართულებით მრავალი კომპანიაც მუშაობს. როგორ შეაფასებთ კონკურენციას? რამდენად კონკურენტუნარიანია ამ მიმართულებით მივინო? მოკლედ შეეხება კონკურენციას, დავიწყებ კონკურენციიდან, ჩვენს კონკურენტებს პირდაპირ არ განსაზღვრავთ ღვინის მწარმოებლებს, ხალხთა ღვინის მწარმოებლებს, გამომდინარე იქიდან, რომ შეიძლება ითქვას, რომ ისინი დღესდღეობით სხვა მოთხოვნილებას აკმაყოფილებენ, ჩვენს კონკურენტებს განსაზღვრავთ უფრო მეტად იმ მოთხოვნილების დამოკმაყოფილებლებს, ეს შეიძლება იყოს ლუდის მწარმოებლები, ბევრად, ვიდრე დღევანდელი კლასიკურ შეფუთვებში ღვინის მწარმოებლები. კონკურენცია საკმაოდ დიდია, ღვინის უძველესი კულტურის მქონე ქვეყანა ვართ, ღვინის ძალიან ბევრი მწარმოებელი ყავს, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ პირდაპირ კონკურენტები ამ მიმართულებით ესე ცაცხად არ გვესახება, რაც ერთგვარ შესაძლებლობას გვაძლევს თავისუფლად ვიცულოთ. შემოგეჭრებით, წეგან სახელი ახსენეთ, რომელთან დაკავშირებითაც კითხვები გაჩნდა. საიდან წამოვიდა სახელი მივინო? სინამდვილეში. სინამდვილეში უბრალოდ აბსტრაქტულად მოვიდა იდეა. დაგვეცა იდეა.
თავია ქონდა ხალხს ღვინის ასოციაცია, ასევე აქვს შინაარსობრივი დატვირთვაც. რამდენი არის რეალურად აი დახლზე მოხვედრილი მივინო იმის ასოციაცია, რომ ქილაში შეიძლება იყოს ღვინო. ხო, აი ალუმინი და ღვინო რამდენად თავსებადია ერთმანეთთან? რაც გულს თან როგორც ხარისხობრივად, ხო? მათ შორის ხარისხობრივად საინტერესო არის რა იცვლება თუ არა ტექნოლოგიები, როდესაც ამ ფორმით ხდება მიწოდება ღვინის და იგივე თქვათ დახლზე რამდენი ხანი შეიძლება იდოს, რამდენი ხანი შეიძლება გაჩერდეს ქილაში. აი ამ ყველაფერთან დაკავშირებით თქვენ რა ცოდნა გქონდათ და როგორ მოაგროვეთ ეს ინფორმაცია? მოკლედ გავცე პასუხს მივინოზე მუშაობა ჩვენ არ დაგვიწყია გუშინ წინ მივინოზე მუშაობა რეალურად დაიწყეს წელიწადნახევრის წინ როდესაც მთელი ეს საწარმო პროცესები გადავიარეთ დავგეგმეთ მთელი წლის განმავლობაში მიმდინარეობდა შრომა ამ მართულებით რომ უმაღლესი სტანდარტები დაგვეცვა და შესაბამისად უფრო მისაღები ყოფილიყო მოხალისეებისთვის და სტანდარტები დაეკმაყოფილებინა და მოკლედ ჩვენს უცხოელ პარტნიორთან ერთად სპეციალურად ღვინისთვის დამზადებული ქილები დაიტესტა ზუსტად ჩვენს ღვინოებზე, მისი მჟავიანობის ალკოჰოლის ღვინის სტრუქტურის გათვალისწინებით ზოგადად და საბოლოო ჯამში მივიღეთ ის უმაღლესი სტანდარტის ქილები, რომლებშიც ღვინო ერთ წელზე მეტი ხნით სულ თავისუფლად ძლებს. უბრალოდ დღესდღეობით მიმდინარეობს ახლა მუშაობა თუ რამდენად ლაბორატორიული კვლევები, რამდენად შესაძლებელია ბევრად დიდი ხნით შეინახოს მაგრამ ერთი წელი ზუსტად იცით რომ შესაძლებელია გაჩერდეს. ერთი წელი ზუსტად შესაძლებელია ნამდვილად დღესდღეობით ნებისმიერ ადგილას. არა და ნებისმიერ ტემპერატურაზე რა თქმა უნდა ღვინისთვის შესანახ ტემპერატურაზე. მედია რომ მზის გულზე არ არის. მეორეს მხრივ თქვენ ახსენეთ რომ ბაზარზე თქვენი კონკურენტები არ არიან მხოლოდ ღვინის წარმოებელი კომპანიები, რეალურად სეგმენტი ბევრად დიდია. ხო, უფრო ნაკლებად, უფრო დიდი არის. და საფასო სეგმენტში არის მივინო წარმოდგენილი, რამდენად შეიძლება რომ მაღალი ხარისხის ღვინო იყოს ქილის ბანკაში და ამას როგორ ითვლით, თქვენ კვლევებიც ახსენეთ და მართლა საინტერესო არის, აი რა ტიპის კვლევები ქონდათ ჩატარებული, დაახლოებით რა ინფორმაციას და რა რიცხვებს ფლობთ ამასთან დაკავშირებით. და აქვე დავამატებ სამიზნეს სეგმენტი, ერთადი გათვლა ვიზე გაკეთდა რეალურად. სამიზნეს სეგმენტი ვინ იყო? პირველ რიგში შევისწავლეთ ღვინის ბაზარი, დავადგინეთ საქართველოში და არა მარტო საქართველოში ყველაზე პოპულარული სახეობები, ეს იყო წითელი და თეთრი მშრალი ღვინო, თუმცა სამომავლო ეტაპებზე ვისაუბრებ, რომ ვაპირებთ ნახევრადკბილების დამატებას, იგივე შუშხონა ღვინოების დამატებას და ასე შემდეგ. რაც შეეხება ღვინის ხარისხს, ღვინის ხარისხი ჩვენი არის უმაღლესი, თვითონ საექსპორტო ღვინო არის შიგნით და საფასო სეგმენტი ჩვენ ვაპირებთ, რომ ზოგადად ჩავანაცვლოთ არსებული კონკურენტები იგივე ზუდი, იმიტომ რომ ვფიქრობთ ახალგაზრდები გადავლენ ამ პროდუქტზე, ვინაიდან საქართველოში ღვინის კულტურა არსებობს. ფასებს რაც შეეხება კულტურის გარდა ახალგაზრდებს, ანუ ცოტა უცხო არის ბანკიდან ახალგაზრდები. მით უმეტეს, როცა ახალგაზრდები მაინც მიჩვეულები არიან, ან თუ მაგარი ალკოჰოლური შემცველობით უნდა დალევეს სხვა ტიპის სასმელი აირჩიონ, ან დაბალ ალკოჰოლური შემცველობის შემთხვევაში სხვა ტიპის სასმელი აირჩიონ. ღვინოზე რატომ უნდა გააკეთონ? ჩვენი სეგმენტი ახალგაზრდები, რომელთაც არ ეშინიათ სირთულეების და აუცილებლად წამოყვებიან, ასე რომ ვთქვათ. მოკლედ ჩვენი დავამატებ საბას სიტყვებს, ჩვენი ასაკობრივი სეგმენტი უმეტესად არის მილენიალები, ადამიანები, რომლებიც უფრო მეტად არიან გახსნილები ინოვაციებისადმი და რეალურად იმ ქილის ღვინის კომპანიების გათვლა ზუსტად ეგეთი იყო, ვინც ამერიკაში შეერთებულ შტატებში მსგავსი კომპანიები დააფუძნეს და მსგავს შეფუთვებში ჩამოასხეს ქილის ღვინო და მათი სტატისტიკები ზუსტად იგივეს მეტყველებს, რომ ქილის ღვინის მომხმარებლები უმეტესად არიან მილენიალები, 18-დან 40 წლამდე ადამიანები. და მინდა დავამატო, რომ ჩვენ არ ყოფილვართ ეს პირველები მსოფლიოში, რა თქმა უნდა, ეს ხილაში ღვინის ჩასხმის კულტურას ვერ უწოდებ, თუმცა პრაქტიკა ამერიკაში არსებობს, საკმაოდ გავრცელებულია, საკმაოდ დიდი 45 მილიონიანი ბრუნვის მქონე ინდუსტრია და მიუხედავად იმისა, რომ თუმცა ამავე დროს საკმაოდ ინოვაციური ამერიკისთვისაც, გამომდინარე იქიდან, რომ მხოლოდ მთელ 2% მოიცავს ღვინის ბაზრის. ასე რომ ჩვენ ესე თუ ისე მარკეტინგ კვლევებით, მეორადი ინფორმაციის ანალიზით გარდა ასევე საქართველოს ბაზრის შესწავლითაც გამოვიყენეთ აშშ-ში გავრცელებული პრაქტიკა და გამოცდილება. რეგიონის პრაქტიკას თუ იცნობთ, თუ არის პოტენციალი, რომ მათ შორის მეზობელ ქვეყნებში იყოს გატანილი ასეთი ფორმით ღვინო? არა მარტო მეზობელ ქვეყნებში, არამედ ეხლა მოლაპარაკებები გვაქვს დასავლეთ აფრიკის ქვეყანასთან, იქ ვაპირებთ ექსპორტს ასევე აზიის ბაზარზე და ასევე მეზობელ ქვეყნებთანაც, რა თქმა უნდა.
როდესთვის გეგმოთ დაახლოებით თუ მოლაპარაკებები აფრიკასთან არის კონდიგვიორთან, დასავლეთ აფრიკა არის და უახლოეს თვეებში ფიქრობ უკვე გასულები ვიქნებით აფრიკის ბაზარზე და შემდგომ უკვე აზია და რა თქმა უნდა მეზობელ ქვეყნებშიც კოტიდივუარს გულისხმობთ კონკრეტულად. სანამ სამოვალო გეგმებზე გადავალთ, მანამდე მინდა დავაფიქსიროთ, უბრალოდ ძალიან მაყურებელს ძალიან აინტერესებს, დარწმუნებული ვარ, სად შეუძლიათ რომ მივინოს პროდუქტი შეიძინონ ამ ეტაპზე. ვიცი რომ სატესტოდ რამდენიმე ლოკაციაზე უკვე განთავსებულია პროდუქტი. სატესტო წარმოდგენილია 8000 მოსავალში, იგივე რამდენიმე ხვინის სპეციალიზირებულ მაღაზიაში, ბარებში და უახლოეს კვირებში ჩვენს მომხმარებელს გავაცნობთ იმ ქსელურ მარკეტებს, სადაც განთავსდება ჩვენი ღვინო. სამოვალო გეგმებზე რადგან გადავედით, მინდა ვიკითხო, საიდან იღებთ ამ ღვინოს და მომავალში გეგმოთ თუ რა თქვენ გახდათ წარმოებლები, იმიტომ რომ მე ჭვი მაქვს რომ ეს იდეა არ არის ისეთი დიდი ხნის რომ თქვენ ხო ვენახი ქონდეთ გაშენებული და ღვინოს თქვენ თვითონ აყენებდეთ და ასე შემდეგ. ვისთან გაქვთ კონტაქტები და სად ხდება ჩამოსხმა რეალურად? ღვინის წარმოებელი ამ ეტაპზე ჩვენ არა ვართ, თუმცა გეგმებში რა თქმა უნდა გვაქვს ღვინის წარმოების დაწყება. ამ ეტაპზე ჩვენ ურთიერთობა გვაქვს ერთ-ერთ ძალიან კარგ ქართული ღვინის წარმოებულ კომპანიასთან, რომელიც სამწუხაროდ ქართულ ბაზარზე ასე ვთქვათ არ მუშაობს, საექსპორტო ღვინოებს აწარმოებს ინგლისისთვის, კონკრეტულად დიდი ბრიტანეთისთვის კონკრეტულად და ევროკავშირის სხვა ქვეყნებისთვის არის რამოდენიმე, ეს არის შეფსე მათობელა ვაინს და ნუ მომავალში, თუმცა მიუხედავად ამისა, გვაქვს გეგმაში ინვესტიციის განხორციელება ამ მიმართულებით. რა იყო საწყის ინვესტიცია, როდესაც გადაწყვეტეთ, რომ ასე ახალგაზრდა მეგობრებმა ერთ დღეს გაჩენილი პრობლემის გადასაჭრელად საერთოდ ბაზარზე ახალი პროდუქტი შეგეთავაზებინათ? საერთოდ გავცემა სულს, ნუ საერთოდ ამ იდეაზე ფიქრობ დავიწყეთ, ეს იყო წელიწადნახევრის წინ, რა თქმა უნდა, მალევე დავიწყეთ. წელიწადნახევრის წინ დარჩით მშრალად და ვერ გახსენეთ. დავიწყეთ მუშაობა ბიზნეს პროექტზე, გეგმის დაწერა საკმაოდ დიდ მასშტაბებზე გავედით, თუმცა მოახერხეთ მისი შემცირება და დავიწყეთ უკვე პირდაპირ ინვესტიციის მოძიებაც. ინვესტიცია დავიმატეთ რამოდენიმეჯერ, საწყის ინვესტიცია ჩვენი პირადი ფული იყო, დაწყება უკვე ამ პროცესების მოძიება, ესე რომ ვთქვათ, და რამოდენიმეჯერ განხორციელდა fundraising-ი, ესე რომ ვთქვათ, და საწყის პირველი ინვესტიციაში დაგვეხმარა მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალი და USAID თავიანთი პროექტის პარკლებში. სამოვალო გეგმებით რომ შევაჯამოთ და რეზუმირება გავუკეთოთ დღევანდელ სტუმრობას. მაგამდე დავავატებ ამ ღვინოზე, რომ რეალურად რომ არ ჩვენი მეგობრები, რომელიც დაგვეხმარნენ, ასე ვთქვათ, რეკლამების გადაღებაში არ იქნებოდა არაფერი. სამოვალო გეგმებსაც შეეხება. ცოტა ნახო ჩვენ მაყურებელმა Facebook გვერდზე, მივინოს Facebook გვერდზე და მიადევნოს თვალი, იმიტომ რომ კარგად გაერთობეთ. სამოვალო გეგმებსაც შეეხება ვაპირებთ პროდუქციის გაფართოებას და ემატება ჩვენ მომხმარებისგან წამოვიდა თვითონ მოთხოვნა რომ აუცილებლად უნდა ნახევრად კბილი და შუშხონა ღვინოები იხილონ და აუცილებლად იხილავენ უახლოეს მომავალში, ასევე სამოვალოდ გეგმავთ ხილის ღვინოების წარმოებას ხილაში და რა თქმა უნდა ექსპორტს. მადლობა დიდი სტუმრობისთვის. ჩვენი სტუმრები იყვნენ მივინოს დამფუძნებელი გიორგი მაჭავარიანი და საბა სახვეცე. წარმატებას უსურვებ მივინოს ძალიან საინტერესო პროდუქტს, რომელიც ახალგაზრდებმა შექმნეს და დარწმუნებული ვარ, რომ მათ შორის ქართული მომხმარებლებსაც საინტერესო იქნება და ექსპორტზე ძალიან ბევრ წარმატებას მიაღწევენ. დღევანდელი დღესთვის წაღან ვახსენეთ კიდეც ჩაი, ღვინო და ახლა ვალენტინებასთან დაკავშირებით კიდევ ერთი სიახლე გვაქვს. რას ელოდებით ვალენტინებას, ან თუ გაქვთ თუ არა შერჩეული საჩუქარი, ეს ცალკე თემა. თუ ჯერ კიდევ არ იცით როგორ გაახაროთ საყვარელი ადამიანები, მაშინ ჩვენ დაგეხმარებით ერთ კონკრეტულ მაღაზიაში სასაჩუქრე პაკეტებსა და შეთავაზებებს გაგაცნობთ. რას თავაზობს მომხმარებელს ალტა ოკეი, აქციები, ფასდაკლებები, საჩუქრები და ყველაფერი ის რაც ამ დღეს კიდევ უფრო გაალამაზებს. მოკლედ მაღაზიათა ქსელ ალტა ოკეიში მარიამ ადამია წავიდა, საინტერესო შეთავაზებები მოისმინა და ახლა ჩვენ შემოგთავაზებს მათ. თუკი ვალენტინებაზე საყვარელი ადამიანისათვის საჩუქარი ჯერ არ შეგიძენიათ, არჩევანს გაგიმარტივებთ და გეტყვით, რომ ალტა ოკეიში სპეციალურად ამ დღისთვის ფასდაკლებები, აქციები და საჩუქრებია და თუკი თქვენ შეიძენთ აქ ნებისმიერ ნივთს საჩუქრად მიიღებთ ან ყვავილებს, ან ბუშტებს. 14 თებერვალი ეს ის თარიღია, რომელსაც უამრავი შეყვარებული ადამიანი ელოდება და აღნიშნავს, თუმცა არიან ისინიც, ვინც ხმამაღლა და დაუღალავად აცხადებენ, რომ ყოველი დღე სიყვარულისაა. ასეა თუ ისე ვალენტინება კიდევ ერთი მიზეზია ადამიანების გასახარებლად და თუკი ჯერ არ შეგირჩევიათ საჩუქარი, კომპანია ალტა ოკეი ფასდაკლებების, შემოთავაზებებისა და საჩუქრების გარდა მომხმარებლებს გაცილებით მეც თავაზობს. მთავარი გზავნილი კი სიყვარულის გამოხატვა და მისი ფართო მასშტაბით გავრცელებაა.
დღეს 14 თებერვალს ვალენტინობასთან დაკავშირებით ალტაოკეიში მომხმარება სპეციალური შემოთავაზებები ელის ყველა კატეგორიის ტექნიკაზე. ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტები ამ დღეს არის smartphone-ები, ლეპტოპები, პლანშეტები და აქსესუარები და სწორედ დღეს მომხმარებელს აქვს შესაძლებლობა, რომ განსაკუთრებულ ფასად შეიძინოს მისთვის სასურველი მოდელი. ყურადღების გარეშე სხვა კატეგორიის ტექნიკაც არ დავტოვეთ, სარიცხ მანქანები, მაცივრები, ტელევიზორები, ჩასაშენებელი ტექნიკა და წვრილი საყოფაცხოვრებო ტექნიკა, ასევე ამ პროდუქტების შეძენისას მომხმარებელს შეუძლია ფასდეკლებით ისარგებლოს. მაღაზიათა ქსელი ალტაოკეი პირველ რიგში იმას უსვამს ხაზს, რომ ვალენტინობა არა მხოლოდ შეყვარებულების, არამედ სიყვარულის საერთაშორისო დღედ არის აღიარებული და მომზადებულია სპეციალური ნაკრებებიც მაღაზიაში იმისათვის, რომ მომხმარებლებს ადრესატებისათვის საჩუქრის არჩევა გაუადვილდეთ. ალტაოკეიში წარმოდგენილია საჩუქრები როგორც ქალბატონებისთვის, ისე მამაკაცებისთვის და იმისთვის, რომ მომხმარებელს გაუმარტივოთ გადაწყვეტილების მიღების პროცესი, ჩვენ სასაჩუქრე ნაკრებები შევქმნით. ეს არის მაგალითად ქალბატონებისთვის წვრილი საყოფაცხოვრებო ტექნიკის ნაკრებები, რომლებიც შედგება, ვთქვათ, თავის მოვლის საშუალებებისგან, ეს არის თმის ფენი, თმის უთო, სახვევი და მამაკაცებისთვის ფილიპსის საპარსი, მარლის ყურსასმენები და მრავალი სხვა აქსესუარი თუ წვრილი საყოფაცხოვრებო ტექნიკა. რაც მთავარია, იმისათვის, რომ ალტაოკეიში ნაყიდი საჩუქარი კიდევ უფრო განსაკუთრებული იყოს, ნებისმიერ შენაძენზე მომხმარებელი გარდა იმისა, რომ ფასდეკლებებით სარგებლობს, ასევე საჩუქრად დამატებით მიიღებს ულამაზეს თაიგულს ან ბუშტების ნაკრებს თავისი საჩუქრის გასალამაზებლად. შემოთავაზებები და ფასდეკლებები კი მოქმედებს ალტაოკეის მთელი ქსელის მასშტაბით: თბილისში, რუსთავში, გორში, ქუთაისსა და ბათუმში. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. იქნებოდა თუ არა კარლსონის ჟეშტიანჩი კი ლითონის სახურავი რომ მოეწყო, რატომ ბრაზოვ და პაპა კარლო ბურატინოს შექმნამდე, როცა მას მუშად მოიხსენიებდნენ და რა კავშირი აქვს კონსტრუქტორს ჯონ ჯოლთან ან მიქელანჯელოსთან? ამ კითხვებზე პასუხს კონსტრუქტორის Facebook გვერდზე ნახავთ. სხვა ყველაფერი დანარჩენისთვის კი ნიკა ქარდავას რუბრიკას უნდა უყუროთ, რომელიც სტუმართან ერთად საქმიანი სტუდიაში შემოგვიერთდა. პროფეტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი დღეს თამარ ზაქარაიშვილს ემკვადრატი უძრავი ქონების სამშენებლო კოლეჯის კონსტრუქტორის დირექტორს მასპინძლობს. ნიკა, მოგესალმებით. მოგესალმებით თამარ და კისმით.
დილამშვიდობის ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს, მიხარია ახალ, ასე ვთქვათ, სეზონზე, ეთერში დაბრუნდებით. დიდი მადლობა და რაც მთავარია ჩვენი პირველი რუბრიკა ეთმობა ისეთ მნიშვნელოვან თემას, როგორიც არის განათლება და მე თანხმები, რომ ყველა სფეროსთვის განათლება არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი და განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო სამშენებლო სფეროსთვის პროფესიული განათლების როლი, რომელიც ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა. სწორედ აი ამ მიმართულებით ძალიან საინტერესო და სასარგებლო ინიციატივის შესახებ ვისაუბრებთ. ჩემს არაჩვეულებრივ ახალგაზრდა ჭკვიან, მოტივირებულ, ასე ვთქვათ, სტუმართან ერთად, თამარ ზაქარაშვილთან ერთად, რომელიც ხელმძღვანელობს კონსტრუქტორს, ეს არის პროფესიული სასწავლებელი კოლეჯი, რომელიც გასული წლის ნოემბერში შეიქმნა და ეს არის, ასე ვთქვათ, საჯარო და კერძო სექტორის ერთ-ერთი ძალიან სასარგებლო ინიციატივა. უფრო დეტალურად თუ შეიძლება თამარა რომ მოგვიყვეთ აი ამ კოლეჯის შექმნის ინიციატივის შესახებ, საიდან წამოვიდა და რა არის ის მთავარი მიზანი, რასაც ემსახურება ეს სკოლა, რა ამოცანებს ისახავთ თქვენ? დიდი მადლობა ლიკა, უღრმესი მადლობა წარდგენისთვის. ძალიან მიხარია რომ სწორედ მე მხდაწილად ფიქნერება წარმოადგინოს კოლეჯი. სწორედ აღნიშნეთ ეს გახლავთ PPP პროექტი, საჯარო კერძო პარტნიორობა, რომელიც პირველი არის საქართველოში. პროდუქტი, რომელიც შეიქმნა კონსტრუქტორი, მიზნად ისახავს პროფესიონალი კადრების მომზადებას შრომით ბაზარზე. იდეის ავტორები გახლავთ და შემქმნელები დეველოპერული კომპანია M კვადრატი, განათლების სამინისტროსთან ერთად. ჩვენი მიზანი არის ამოვავსოთ ის სივრცე, სიცარიელე შრომით ბაზარზე, რომელიც დღესდღეობით ძალიან გამოხატული არის. სწორედ ინიციატივა სწორედ აქედან წამოვიდა. კერძო ბიზნესისთვის განსაკუთრებით დასანახი და მტკივნეული იყო ის ფაქტურად ვიზიარებ ამ პასუხს. რეალურად ძალიან დეფიციტი არის და კრიტიკული მდგომარეობა შეიძლება ითქვას იყო სამშენებლო სფეროში. ვიზრდებით მეტი და მეტი გვინდა უფრო ახლებური ხედვები, ახლებური სტანდარტები შემოგვაქვს, პრეტენზიები გვაქვს რომ იყოს ძალიან მაღალ კვალიფიციური და მაღალი დონის კომპანია, მაგრამ ამისთვის აუცილებელი არის ყავდეს მეტად კვალიფიციური კადრები. სწორედ ამ მიზნით შეიქმნა იდეა კონსტრუქტორი. ვამაყობ რომ ესეთი პროექტი არსებობს საქართველოში და ჩვენ არ დავიშვებთ ძალისხმევას რომ მაქსიმალურად თანამედროვე სტანდარტებით შევქმნათ მაღალკვალიფიციური კადრები და გამოვიშვათ შესაბამისი პროდუქტი. ძალიან დროული, ვიტყოდი დროული ინიციატივაა და სასარგებლო ამ სფეროსთვის პირადი გამოცდილებითაც შემიძლია აღვნიშნო რომ ძალიან ხშირად ამ სფეროში დამსაქმებლებით განან პრობლემის წინაშე მათ უჭირთ პროფესიული სერტიფიცირებული ოსტატების შერჩევა, უწევთ უცხოელი კონსულტანტების ან ტექნიკოსების ჩამოყვანა, თუნდაც ეს იყო ძალიან ელემენტალური, მაგრამ ვიწრო სპეციალიზაციის საქმე საკმაოდ დიდ ხარჯებს გაწევენ ამ მიმართულებით და ბევრად ეფექტურია რომ ინვესტიცია ჩაიდოს უკვე საკუთარ კადრებში, გაიზარდოს ეს შრომითი რესურსი, შრომითი ბაზარი შეიქმნას აი ამ მიმართულებით და ვფიქრობ რომ ძალიან კარგი ინიციატივაა. თამარა, ალბათ ჩვენს მაყურებლებს, თქვენს პოტენციურ სტუდენტებს, რომელთა ასაკიც ალბათ არ იქნება იმედი მაქვს შეზღუდული, აინტერესებთ პირველ რიგში, რამდენად ხელმისაწვდომი იქნება ეს მათთვის, ანუ რა პირობებს უნდა აკმაყოფილებდნენ ისინი, როგორია პროცედურა და შემდგომ ალბათ საინტერესოა უშუალოდ სასწავლო პროგრამები, ანუ რა სასწავლო პროგრამებს თავაზობთ და რა სპეციალიზაციებს. მადლობა საინტერესო კითხვებისთვის. ვეცდები რომ ამომწურავად მოგაწოდოთ ინფორმაცია. პირველი რაც ასე ხამაღლა მინდა გავაჟღერო, არის ის რომ ჩვენთან სწავლა არის უფასო. მას შემდეგ რაც წარუდგინეთ ჩვენი კოლეჯი და მოსახლეობასთან გქონდა შეხვედრები, ვაჩვენებდით რა როგორი ინფრასტრუქტურა გვაქვს და ასე შემდეგ. მათი მხრიდან დამოკიდებულება ესეთი იყო რომ ესეთი ტიპის სასწავლებელში ალბათ ძალიან ძვირი იქნება სწავლა და ჩვენ ვერ შევძლებთ. სწავლა გახლავთ უფასო, ყველა ადამიანს ვისაც აქვს мотивация და უნდა შრომა და შეისწავლოს ის უნარები, რაც დღესდღეობით მოთხოვნადი არის შრომით ბაზარზე, შეუძლია მოგმართონ 18 წელს მიღწეულმა ადამიანებმა, ვისაც აქვს საშუალო განათლება. ზედაზღვარი ჩვენთან არ არსებობს, ამასაც ხაზს გავუსვამდი, იმიტომ რომ რეალურად შევხვდი ისეთ ადამიანებს, რომლებსაც არ სჯერათ, თუნდაც მეორე პროფესიის, რომ მათ უნდა
დაარჩინონ ოჯახი და ეხლა უკვე გვიანია მათთვის სწავლა. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ არასდროს არ არის გვიან პროფესიული უნარჩვევების შესწავლა და იმ ადამიანებს, ვინც სკეპტიკურად უყურებს ამ საკითხს პირიქით, სწორედ თქვენთვის არის შექმნილი, თქვენ უნდა მოგმართოთ, თქვენ უნდა შეიძინოთ ის უნარები, რომელიც სჭირდება დღეს შრომით ბაზარს და ამით მოახდინოთ რეალიზაცია დღეს შრომით ბაზარზე არსებულ მოთხოვნებისა. ძალიან კარგი, თამარა, მაინტერესებს სად მდებარეობს ეს კოლეჯი და ასე ვთქვათ, რა პირობებს თავაზობთ სტუდენტებს, როგორ ხდება მათი მიღება, რამდენხნიანია სწავლა, კურიკულუმის შესახებ, რომ მივაწოდოთ, დარწმუნებული ვარ, სრული ინფორმაცია აინტერესებთ პროგრამების შესახებ. კოლეჯი მდებარეობს ზესტაფონში, პროგრამების შესახებ. რატომ შეარჩიეთ ზესტაფონი? ამას პოლისი დატვირთვა აქვს, ეს გახლავთ იმ დიდი პოლიტიკის ნაწილი, რომელსაც ქვია რეგიონის განვითარება, რასაც მოაქვს მეტი შესაძლებლობები რეგიონებისთვის და მეტი განვითარების საშუალება და თუნდაც ის, რომ ახალგაზრდებს არ ქონდეთ გადინების სურვილი და ადგილზე შეიქმნას სამუშაო ადგილები, თუ ამ შემთხვევაში ზესტაფონში. რაც შეეხება ჩვენს პროგრამებს, ჩვენ თავაზობთ დაინტერესებულ პირებს 11 მოკლევადიან გადამზადების პროგრამას, მომზადება გადამზადების პროგრამას. საკმაოდ მრავალფეროვანი გახლავთ, მინდა რომ ძალიან მოკლედ მიმოვიხილო ეს საკითხი. 3 კომპონენტისგან შედგება მოკლევადიანი პროგრამა, ეს გახლავთ თეორიული ნაწილი, პრაქტიკული ნაწილი კოლეჯის ტერიტორიაზე და მესამე კომპონენტი გახლავთ M კვადრატის სამშენებლო ობიექტებზე საწარმოო პრაქტიკა. ეს ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია, ანუ სწავლა კეთებით. მნიშვნელოვანი, ვინაიდან მას შემდეგ რაც სტუდენტი გამოდის ამთავრებს სასწავლებელს, მას უნდა ჰქონდეს ყველა უნარი, რაც სჭირდება დამსაქმებელს. და ჩვენ შემთხვევაში ეს კარგად არის შერწყმული ერთმანეთთან, ვინაიდან სტუდენტი ფლობს როგორც თეორიულ ცოდნას, ასევე პრაქტიკულ გამოცდილებას იღებს კოლეჯში და ასევე ის ასიმილირდება იმ რეალურ გარემოსთან, რომელშიც მოუწევს მუშაობა მას შემდეგ რაც დაამთავრებს კოლეჯს. ასევე ჩვენ ახორციელებთ სახელმწიფო პროგრამა, ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამა არის და სპეციალობა, ჩვენ გვაქვს შრომის უსაფრთხოება და გარემოსდაცვითი ტექნოლოგიები, რომელიც არის საოცრად მაღალმოთხოვნადი, კომპანიები ეძებენ ასეთი სპეციალობის ადამიანებს და შესაბამისად ჩვენ ჩავატარეთ შრომის ბაზრის კვლევას ეფუძნებოდა დაფუძნებული არის და სწორედ ის პროფესიები და სპეციალობები არის შერჩეული, რომელიც მოთხოვნადი არის ბაზარზე და რომელსაც ბიზნესი ეძებს ასეთ კვალიფიციურ კადრებს. კი ბატონო, ასევე საინტერესოა თქვენ აღნიშნეთ ასე ვთქვათ, ქალბატონებისთვის პროგრამები, ანუ გარკვეულ სტერეოტიპებს არ უღავთ ის, რომ კონსტრუქტორის დირექტორია, ახალგაზრდა ისეთი ჭკვიანი მოტივირებული ქალბატონი, ესეც უკვე ძალიან კარგი მაგალითია. გლობალურად მშენებლობის სექტორში ბალანსი, ასე ვთქვათ, გენდერული ბალანსი ძალიან დიდი გამოწვევაა. მათ შორის საქართველოშიც ყველა ვიცით, რომ ამ სფეროში დასაქმებულების უმეტესობა მამრობითი სქესის წარმომადგენლები არიან. აი ამ კუთხით რა პროგრამები გაქვთ, რა გეგმები გაქვთ და როგორ გამოუცხადებთ მხარდაჭერას ქალბატონებს? დიდი მადლობა ამ საკითხის აღნიშნისთვის. მოსწორად აღნიშნეთ ლიკა, სტერეოტიპულად სამშენებლო სექტორი ეს არის მამაკაცების სასახლე, მოდი ასე ვთქვათ, სადაც მხოლოდ მამაკაცები მუშაობენ. ჩვენ გვინდა დავანგრიოთ ეს სტერეოტიპი, ქალებს უცხადებთ სრულ მხარდაჭერას, პირიქით თანამშრომლობთ კიდეც ქალთა ორგანიზაციასთან UN Women, რომელიც მხარში გვიდგას, ჩვენთან ერთად ატარებენ, ერთობლივად ვატარებთ პროფორიენტაციას, ვუხსნით მდიდრობის სქესის წარმომადგენლებს, ჩვენს შესაძლებლობებს, უფრო სწორად მათსავე შესაძლებლობებს ვუხსნით, რის იკეთება შეუძლიათ მათ. და რის იკეთება შეუძლიათ, რას თავაზობთ მათ? ჩვენ როცა გვეკითხებენ, რა გაქვთ ქალებისთვის, ესეთი კითხვები მოდის ხოლმე. ყველაფერი ქალებისთვის არის. ყველა პროგრამა არის შექმნილი ქალისთვის, კაცისთვის, ჩვენ არ ვანსხვავებთ სქესს. პირიქით, მე მინდა მაქვს გეგმაში, რომ რაც შეიძლება მეტი წარმატებული ქალი ყავდეს დასაქმების თვალსაზრისით. შეიძლება ეს საქართველოში იყოს ესე თვალშისაცემი, მაგრამ თუ გადავხედავთ უცხოურ პრაქტიკას, ახლა ხანს ვიყავით გერმანიაში არაჩვეულებრივი შემდგომლები, ნახეთ, მღებავები, სანტექნიკოსები, ქალები. ასე რომ მოუწოდებ ქალბატონებს მოგმართონ
თვითონ ჩვენი სრული მხარდაჭერის არის უკვე ინტერესი ქალბატონების მხრიდან რომ დარეგისტრირებული არიან უკვე ქალები ჩვენს პროგრამებზე. ძალიან კარგი. თამარა, ვფიქრობ, რომ საკმაოდ ისეთი სასარგებლო ინფორმაცია იქნება ეს თქვენი პოტენციური სტუდენტებისთვის, რაც თქვენ მათ მიაწოდეთ. დარწმუნებული ვარ, რომ უფრო დეტალურ კონსულტაციებს მათ გაუწევთ, როდესაც მოგმართავენ. თუმცა აქვე მინდა გითხოთ თქვენი სამომავლო გეგმების შესახებ. რას გეგმავთ მომავალში? რამდენი სტუდენტის გამოშვებას გეგმავთ? ასევე თუ არის, ასე ვთქვათ, პროგრამაში ან თქვენს ფაივლაინში კოლაბორაციის თემა საერთაშორისო პროფესიულ კოლეჯებთან. აი ეს მიმართულებები ალბათ ძალიან საინტერესო იქნებოდა, რომ მოგესმით. უპირველეს ყოვლისა, რასაც ხაზი მინდა გაუსვა და არ გამორჩეს მაყურებელს, ეს არის ის ფაქტი, რომ ჩვენი კურსდამთავრებულები, წარმატებული კურსდამთავრებულები დასაქმდებიან M კვადრატის ობიექტზე, რაც იდეის, რასაც კონსტრუქტორი ქვია, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი არის, ასე რომ мотиваცია, ვისაც აქვს და მონდომება, ვისაც შრომა უყვარს და უნდა მომავალი შეიქმნას, ჩვენი დევიზი არის აიშენე მომავალი, შეუძლია საკუთარი ენთუზიაზმით შეიქმნას ხვალინდელი დღე და დასაქმდეს ამ დიდი ოჯახის, რასაც M კვადრატი ქვია, მის ობიექტებზე. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის. რეგისტრაცია დაწყებული არის მოგმართონ, მიმართავ ყველას რომ მოგმართონ გაგრძელდება. არის აი დედლაინ საბოლოოდ არის. თვისებამდე გაგრძელდება რეგისტრაცია. შეუძლიათ დაინტერესებულმა პირებმა ნახონ ჩვენი ვებსაიტი constructor.g, ასევე Facebook საიტზე მოგმართონ. შეიძლება დარეგისტრირონ ასევე სატელეფონო ზარის მეშვეობით, რომელიც მითითებული არის ვებსაიტზე. რაც შეეხება ჩვენს სამომავლო გეგმებს, ძალიან ამბიციური გუნდი გვყავს, ლიკა. ძალიან დიდი გეგმები გვაქვს, გვინდა მაქსიმალურად გქონდეს ურთიერთობა საერთაშორისო კოლეჯებთან, უფრო სწორად რომ ვთქვათ, საზღვარგარეთში არსებულ წარმატებულ კოლეჯებთან უკვე დავიწყეთ ვიზიტი განახორციელეთ გერმანიაში, პოლონეთში და ესტონეთში, ამერიკაშიც მათ შორის დავათვალიერეთ კოლეჯები, ქონდა კომუნიკაცია გაცვლით პროგრამებთან დაკავშირებით, გვინდა ჩამოვყანოთ ექსპერტები, რომლებიც დაატრენინგებენ როგორც სტუდენტებს და გააცნობენ თანამედროვე ტექნოლოგიებს, ასევე მასწავლებლებს, ჩვენს არაჩვეულებრივ მასწავლებლებს, რომელთანაც გვინდათ ესეთი შრომითი ურთიერთობა და ტრენინგის ფორმა მივცეთ და გვინდა რომ ხამაღალ ნათქვამად მithვლიდნენ, მაგრამ მე მაინც ვიტყვი ამას, გვინდა რომ საერთაშორისო მნიშვნელობის კოლეჯი ვიყოთ, სადაც სტანდარტები იქმნება და სიტყვა გვეთქმის საერთაშორისო. დარწმუნებული ვარ, რომ ეს დროც მალე მოვა და რაც მთავარია, ყველამ ვიცით, რომ განათლებაში ინვესტიცია, ხარისხიან განათლებაში ინვესტიცია არის ყველაზე მართებული და გრძელვადიანი ინვესტიცია, რომელსაც უკუგება აუცილებლად მოყვება. წარმატებას გისურვებთ თქვენ ასე ვთქვათ, თქვენს კომპანიას და მრავალ, ასე ვთქვათ, წარმატებულ კურსდამთავრებულ, სერტიფიცირებულ კურსდამთავრებულს, რომელიც შრომით ბაზარს გამოადგება. დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თამარ სტუმრებისთვის. მადლობა ლიკა ქარდავა, პროფესორ ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი, დღეს თამარა ზაქარიაშვილის M კვადრატი უძრავი ქონების სამშენებლო კოლეჯის კონსტრუქტორის დირექტორის მასპინძლობდა. ეს ერთგვარად გამოხმაურებაც იყო გუშინ საკანონმდებლო ორგანოში გამართული მოლაპარაკებისა, უბრალოდ შეხვედრისა, რომელიც კითხვა-პასუხის რეჟიმში ეკონომიკის მინისტრსა და დეპუტატებს შორის მიდიოდა, სადაც გიორგი ქობულიამ ისაუბრა იმ პროექტზე და პროგრამაზე, რომელსაც სახელმწიფო გეგმავს, თუმცა ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი სწორედ კერძო სექტორის ჩართულობა იქნება, როდესაც კერძო სექტორი თავად გახდება ერთგვარად დამხმარე იმ გამოწვევის პასუხის მოძიებისა, რაც უკავშირდება პროფესიული კადრებით ბაზრის შევსებას. როდესაც ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, ერთ-ერთი ძირითადი გამოწვევა საქართველოსთვის ეკონომიკისათვის პრაქტიკულად ყველა სექტორში ეს არის სამუშაო ძალის კვალიფიკაცია, ამიტომ ჩვენ ყველა სექტორთან მიმართებით, რომელზეც ვსაუბრობთ, გეგმავთ ძალიან სერიოზულ გადამზადების პროგრამის სამუშაობას. ეს ეკონომიკის მინისტრის განცხადება, სწორედ გუშინდელი შეხვედრიდან მას ამ თემაზე ბევრი უსაუბრია, თუმცა უნდა აღნიშნოს, რომ კონსტრუქტორი, რომელიც უკვე რამდენიმე თვეც ფუნქციონირებს, სწორედ ამ გამოწვევის საპასუხოდ შექმნილი ერთგვარი პლატფორმა კომპანიისთვისაც სასარგებლო დარწმუნებული ვარ დასაქმების სურვილებისთვისაც და სწორედ იმ გამოწვევის საპასუხო, რომელიც უკავშირდება საჭირო პროფილური კადრების გადამზადებას.
მადლობა ასეთი არჩეულებრივი ინფორმაციებისათვის და შეთავაზებისათვის, რომელიც მათ შორის გოგონებისთვის გაჩნდა. დარწმუნებული ვარ, რომ ბევრისთვის ძალიან საინტერესო იდეა და პროექტი იქნება ამ მიმართულებით განხორციელებული. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუმრობისათვის ლიკა ქარდავას და მის დღევანდელ სტუმარს. ჩვენ კი ამით და მათთან ერთად საქმიან დილას დავასრულებთ. აუცილებლად დარჩეთ ტელევიზორზე, გვიყუროთ საქმის კურსის ეთერებში. ბექაპაციკაციასთან ერთად ბიზნესი და ეკონომიკის მნიშვნელოვან სიახლეებს შეიტყობ დღის განმავლობაში. მე ხვალმდეგები ვშთებები და ბედნიერ დღეს გისურვებთ.